გილოცავთ ბიჭო საკონსტიტუციოს გილოცავთ გილოცავთ საკონსტიტუციოს გილოცავთ არა შეიძლება ჯერ არ ყოფილა და ხვალ არის მაგრამ მე უსწრებთ მოვლენებს ესე ვთქვა მოგესალმებით მოკავშირეებო სალამი მითქვია გამომიცხადებია მოკავშირეებს სალამი მოკლედ ანუ აი აქამდე გავაწუნეთ და იცი რა ვიფიქრე აი ზეგ რა ვქნა მეთქი რა ზეგ the day after tomorrow შენთვის მარტივია რა სადაც იღვიძებდი ისე ვიქ გაიღვიძებს არა ეგ რა თქმა უნდა არა აი მან რა ქნას ტაკის ქონდა მაგარი იდეა იმან რა ქნას ჩელიაბინსკში ვინც გაიღვიძებს ბიჭო მე მაგ ერთი მაგარი იდეა რომ არჩე კვირას დავგაზოთ ჩელიაბინსკში და მართლა გავიღვიძოთ რა ერთხელ რა ერთი ღამე ჩავიდეთ ეგ ვიდეო ხალხს არა მაშინ შაბათს ღამე უნდა წავიდეთ რომ კვირას გავიღვიძოთ რა მე ხო რაღაცნაირად ისე ვქნათ რომ ჩელიაბინსკში ერთხელ ცხოვრებაში გავიღვიძო 12 წელია ვიღვიძებ და ვერ გავიღვიძე ისე აი როგორ ფიქრობთ რამდენი ხნის წინ ანუ გააქტიურდა აი პიკში როდესაც შედის რა ეს ყველაფერი და აი ხვალ და დღეზე არის ბევრი რამე დამოკიდებული და გაიწურა რა აი რამდენი ხანია ეს პროცესი აქტიურად დაიწყო ალბათ 1 წელი ხო არა მეტი ალბათ მეტიც ანუ ეგრევე მეორე დღესა არა ეს პროცესი მეღადავები შენ მეტი ის პირველი კანონის მიღები მე უკან გაწევით მე თავიდან მიღებით ხო უკვე დაძრული იყო კაი ხანი აი და კულმინაცია გავრილოვის ღამეებით და რაღაცა კულმინაცია არის მაგის მე არჩევნები იყო მშაო ხო იყო მეგონია რა კი 19-ის თემა არის ხო 20-ში იყო არჩევნები კი როგორ არის აჰა ვსო ხედავ კი აქავარ ბიჭო ყველა მართლა საჭირო ყოფილა ყველაფერი ვინ და შენ მე თუ არა სხვა ვინ რა ხო რაღაც ამბობდი თუ აღარ ამბობდი გაგეხს არა აღარ ვამბობდი ხო არა იდეა მართლა კარგი უნდა გირჩიოთ ნაუშნიკები რა სხვანაირად მისმის თქვენი ხო ნაუშნიკებში უფრო კაია მე ხო ხომ просто მარტო მე ხო არ მეკეთება რა და აუ просто თქვი აუ ნახე ეგ ვიდეო ნახე არა ვიღაც იგარიზის ერთ-ერთ არხზე და აი ლაპარაკობს და მე მინდა ხვალ გავიღვიძო გარეთ რომ გავიხედა მზიანათებდეს და რაღაც ანუ რაღაც იგარია რა ხო და რაღაცა და просто უცებ ემართება ეგზორციზმი просто თქვი რო წამოწდა просто როგორ აი ბიჭო იყავ ის რაც ხარ რა ხო რაღაც სიტყვები ისეა დამკვიდრებული ზოგადად ისედაც რომ ანუ სლენგში მოდის რაც არ უნდა მაგალითად პოლიტკორექტულად საუბრობდე რომ გადახედო ეთერებს ეხა გააპრავას რომ ყველა იძახის ან და ოღონდ შემოვიდა და არ გინდა ზედმეტი არაფერი არ ვარ და არც იქით არც აქ არ რაღაცა ისეთი რაღაცა შიში და ხო და ჩელიაბინსკში წასვლა თან უვიზო გვაქვს ხო მე მგონი არის ხო გამაღიზიანებელ რაღაცებს ვიძახი 90 დღე არის ხო როგორც ვიცი თვითმფრინავების დაფრინავენ ბიჭო მე როგორც გავიგე რაღაცა ანუ ვისაც მაგ 90 დღეზე მე მგონი ცოტა სხვანაირად არის მაგრამ მაგ ზუსტად არ ვიცი ამიტომ არ ვიტყვი ევროპაში როგორ არის ხო არ იცით ეგრეა 90 დღე ერთი 90 დღე ხო კი ბიჭო ვიზები რო გააუქმეს პროსტა ეგ გატეხა მაგან რა ანუ ვიზომი მოსვლა გაუქმდა მართლა არა შეჩემო მაგრამ ესენი ხო აწვებოდნენ რომ გაუქმდებოდა მაგრამ რა ვიცი ხო იძახდნენ იმას მოგიხსნიან რომ მოიც რას იცახდნენ ისაო რა ქვია და ძალიან საინტერესო რაც ხდება მე ამ არჩევნებს ვეძახი ზოგადად სოფლიო არჩევნებს იმიტომ ჩვენ ვხსნით ესე ვთქვათ პირველ ეტაპს თორემ მე მგონი ერთ კვირაში თუ 10 დღეში არის ამერიკაში არჩევნები ხო სადღაც ეგრე ხო და მე კიდე რაღაცა შეიძლება სხვა ქვეყნებში იქაც ყველაფერი გადაწყვეტილია როგორც ჩვენ როგორც ჩვენ იქაც ყველაფერი გადაწყვეტილია ბიჭო ძალიან ცუდი შეცდომა დაუშვა ძალიან ჯერ იმდენი შეცდომა დაუშვა კამალამ და მე ეხლა ხო ნახე ის ვიდეო რა ქვია რომ ერთ-ერთ შეხვედრაზე ერთ-ერთი დამსწრე ყვირის ეგეთ ფრაზას რომ ანუ ღმერთი მეფობს რა დაახლოებით რა და ამან მე მგონი შენ სხვა შეკრებაზე ხარო რა ანუ უარყო რა ეგ რა ხო ნუ არ მეფ ხო ხო და მე იგივე ექნეს ტრამპისკენ და იქ რა თქმა უნდა სხვანაირად და ამაზე ძალიან ბევრი სტრიმერი და ბლოგერი ჩაერთვა ამ თემაში რომ ანუ მე ვმეფობ კამალამ არა ღმერთი არა მეო რა ანუ რა მაგ რაღაცაზე მინდა ეს რაღაც თქვა ხო თუ დაამთავრე თუ გინდა მერე ვიტყვი არა ხო დაახლოებით ეგ და ანუ მოყვა ძალიან ნეგატიური შეფასება მაგას და კიდევ უფრო მისი რეიტინგი კიდევ უფრო ქვევით წამოვიდა რა ხო და ანუ აი უღმერთოობაზე მინდა ვისაუბრო ზუსტად რა აი ბიჭო უღმერთოებაზე აქ ქართულ YouTube-ზე მე რედაქცინებენ რა ხო და აი ზუსტად მაგ თემაზე რა ანუ რო ამბობენ რომ რუსეთში მიგვაქანებს ეს მთავრობა რა ანუ ზოგადად რა პერიოდ გავიხსენოთ გადავიდეთ ისტორიაში გავიხსენოთ ის ეპოქა, როცა ეკლესიების ნგრევა მიდიოდა საქართველოში. ბიჭო, ნუ იხსენებ, კოცურია.
გახსენება ქოცურია. ანუ მე ვამბობ რომ კიდე უფრო უახლოეს წარსულს არ ვამბობ, საბჭოთა კავშირის პერიოდს გულისხმობ. ოკეი. ხო და ღმერთის გმობა როცა მიდიოდა და ვინც გმობდა იდეაში ეგ იყო საბჭოური თემა რა როცა მიდიოდა და კი ბატონო ეგენიც მაგას აწვევიან და რომელი უფრო რუსული ამბავია მაშინ მაგაზე ვიმსჯელოთ და ვიკამათოთ ნებისმიერთან ერთად ჩემი საუბარს ჩაუდგეს სათავეში რა სამწუხაროდ დაგვიანდა ხვალ არის არჩევნები ხვალ დაიდება და მე ვფიქრობ აი ბოლო შეკრება ყველაფერზე ნათელი როგორი სტატუსები ნახე იცი იმათი არა უშავს მაინც ყველაფერი კანგათანი აი დაგდენი ხალხის ნაკადი რო ნახეს ჩაი მოიყვა მაინც რას ვთქვი მაინც ისა რა ქვია ჩაწერილი ხალხი ჩამოიყვანეს ჩაწერილი ხალხი გაუშვეს ხო იცი ბიჭო ერთხელ კიდე უნდა ახსნა ვიღაცა იქნება ვიღაცა მიყურებს რა ვიცი მე რომელსაც ტვინში მართლა ეგრე ფიქრობ ჩაწერილი ტაში გაუშვეს იყო აი როგორი არ ვიცი როგორ აგიხსნა ეგეთი დაბალი დონის ტყუილი რო დაიჯერო როგორ უნდა იყო მოწადინებული კიდე მარტივად ხსნი დაბალი დონის ტყუილი კი არ არის ხა რაღაც თემა რო რაღაც აზრის გამოტანის ის არის მე ავხსნი რატომაც იყო გაკეთებული და რაზეც იმოქმედა მაგ ყველაფერმა მაგრამ რა იყო სინამდვილეში ჯერის მინდა რომ ვთქვა რომ ნახეთ როგორი ამბავია აი აქ არის ერთი სცენა თქვა სადაც ადამიანები გამოდიან და საუბრობენ და აქ არის მიკროფონი ხო მეორე არის აი აქ მე ხო ჩანვარ კაცი აი აქ ხო და აქ უკვე დინამიკები დგას რასაც ამ მიკროფონში იტყვი აქ ისმის ხო აი ამ მიკროფონში რო ადამიანი ლაპარაკობდა და მე რო აქ ტაშს უკრავ ამ მიკროფონში ხო შედის ჩემი ტაშის ხმაც და ამ დინამიკიდან ტაშის ხმა გამოაბა რა იქნება ფარავს აღარ ხო შეუძლებელია რომ ეგეთ რამე არ მოხდეს მაგრამ თქვენ რატო დაიჭერეთ და რატო გითხრათ იცი ეგ იმიტომ რომ თქვენ მაგ დროს ოდესაც ბევრი ხალხის გამოსვლას ნახულობთ თქვენი აზრის საწინააღმდეგოდ თქვენ აუცილებლად გჭირდებათ საკენკი რაღაცა რომ აკენკოთ რომ ისევ შეგულიანებული იყოთ თორე თქვენ რომ ის აღიაროთ რომ მართლა ასე იყო და აღიაროთ რომ ეს ხალხი ძალით არავინ არ ჩამოსულა იმიტომ რომ თუ ძალით ვინმე ჩამოიყვანეს ბიჭო ერთი კაცი რატო ვერ მოძებნეთ რომ იმას თქვა რომ ძალით ჩამომიყვანეს ერთი ადამიანი ეხა მე წავიდა იმაზე რომ ამდენი დასაქმებული ხალხიო ჩამოიყო თუ მაგდენის ხალხი თუ ყავს დასაქმებული მაშინ რაღა გინდათ საერთოდ ხო არა იცი რა არის ფაქტი ზოგადად ჩვენ აი მაგას აზრად საუბრობ აი რაღაც ხრივ აი დეტალებში შენ თვითონ შეხვედი ხო ხტები ეხლა უბრალოდ გინდა ვიღაცას რეალობა რაღაცა დაანახო რა უბრალოდ ხალხი აი მაგალითად ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა რო იყო რა ეხლა იმეც აი დაიჭირეს რაღაცა ორი მომენტი თლიანად სადღაც საათნახევარი იყო მე მგონი რა ქვია ინტერვიუ რა ამდენ თემას შეეხო ადამიანი ამდენ რამეზე ისაუბრა გეოპოლიტიკაზე ასე შემდეგ ხო ხტები საფრთხეებზე ყველაფერზე და ვიღაცამ სადღაც იხუმრა რომ აი კაცის რძეო მიხვდი აი ეგ თემა იყო მთავარი ყველაზე უმნიშვნელო მომენტი იმათ ბაბლში გადაიქცა რაღაცად ხო ხტები და აი რეალურად მე ვნახე ესეთი ფოტო არ ვიცი ხა კამერა თუ აიღებს რომ აი ეს თემა თუ რეალური არ არის რა ვიცი არც კიდე მე ვიცი შენ ასე თამობ დანიაში რო გაიხსნა მუზეუმი სავარაუდოდ ხო დანიის ქალთა მუზეუმი გადაკეთდა გენდერულ მუზეუმად და აი ესეთი ფოტო არის შესასვლელში დგას ხო აი ძეგლი არის კაცი მე აგიხსნით აი შესასვლელში დგას კაცი რომელიც კერძს ძუძუს აჭმევს ბაუშს თვითონაც დედილ შობილად გას აი ხო დოფილია რა უნდა იყოს არა თუ ეს ფაქტი აი თუ მართლა ნაღდი არ არის ჩავიდეთ დანიაში ვნახოთ და რა ვქნათ მე აქ მაგალითად ვიღაცა მოვა და ხატს აღებავს შეასხა და რა ვიცი ის ადამიანი რა დღემდე ჩვეულებრივად დაიარება ალბათ და ნუ ესე თავისუფლება თუ რა იყვარვის მაგრამ მე რო ხა დანიაში მაგძექს ის გაუქანო ქვა წარმოვჩდები რაღაცა ბნელ ვიღაც რაღაცა არა მეხათავები შენ ციკლით დაჟა შემოიღებენ შენთვის ან განეიტრალეთ სამოქალაქო აქტივისტი ეხა კი იყო ვიღაცა გინდა სასწაული გითხრა რომ ბრიტანეთში ერთ-ერთი საავადმყოფოს მოპირდაპირე მხარეს გზაზე ხალი იდგა და ლოცულობდა იმიტომ რომ იცოდა რომ იმ საავადმყოფოში კეთდებოდა აბორტები ხმას არიღებდა ბიჭო ვაფშე ხმას უბრალოდ იდგა და ლოცულობდა და დაიჭერეს ეგ ხალი
ანუ ალბათ წარმოიდგინე, საზოგადოებრივი თაშაკის ადგას არ შეიძლება ლოცვა იქ. ანუ ვერ დაგიმტკიცებს რომ ლოცულობ კაცო რა ბავშვები რა იცი ან გულში ლოცულობ. ხო, ანუ ვერ დაგიმტკიცებს, მაგრამ აქამდე არის მაგიტო არის რომ ეს ფაშიზმზე რომ იცი. ზუსტად მაგიტოა რაღაცა იდენტობის. მეგონა რაღაცა ეს თემაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ძალიან გადაწყვეტილი თემა არის უკვე. რაღაცა უფრო ვიქტორი ამბები უნდა ვილაპარაკოთ. ხო და მაგის თქვა მინდა და ზუსტად მაგის თქვა. რაღაცა ისე წამიღო რა შუაშია უკვე მორჩენილები ხართ. всё, ანუ ზოგადად დღეს არის ბულინგის ბოლო დღე, ხო? კაკი იძახა. დღეს არის თქვენი ბულინგის ბოლო. აი მაგალითად არჩევნების თემა უკვე გადაწყვეტილია, აზრი არ აქვს. რამოდენიც არ უნდა იჭიდაოთ და იყვიროთ. ვერაფერს ვერ შეძლოთ. მაგრამ აი თემა 23-ში ყველამ კარგად ნახა რა ხდებოდა და გინდა თუ არ გინდა, მოგიწევთ რომ უმრავლესობა ადამიანს, უმრავლესობა საქართველოს მოქალაქეს არჩევანს ცეთ პატივი რა. მანაირად როგორც დაანონსდა, ჩვენ უფრო აგრესიულად დავიცავთ თავს თქვენი პროპაგანდებისგან. ანუ მაგრამ ვიღაცა გადაწყვეტილია და მაგას აქედანვე დაიწყეთ მაგასაც შეგუება. ზუსტად ეგ არის დემოკრატია, რომ რასაც უმრავლესობა გადაწყვიტავს, ისე უნდა მოხდეს და ლიბერალური დემოკრატია ის არის ზუსტად რომ უმცირესობამ უნდა დააწესოს თვითონ კანონები უმრავლესობას და ეგ ვერ ბოდიში მომს. ხო და რა შეეხება უმცირესობებს ზოგადად რა, არასდროს არ ქონია ამ ქვეყანას პრობლემა უმცირესობების მიმართ, ისტორიულად ჩვენ ქალაქში რამოდენიმე სხვადასხვა აღსარებლობის ტაძარი გვერდ დგას, ანუ რაღაცა კინტოების წარსული ვაფშე ვისელაპარაკები. კინტოების წარსულიც გვაქვს, ანუ ზოგადად კანონიც მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული, ანუ ზოგადად ვაფშე არანაირი პრობლემა არ აქვს, არანაირი არც უმცირესობას, არც უმრავლესობას და ძალიან გთხოვთ რომ პროპაგანდა არ უნდა მიმდინარეობდეს. ძალით პრობლემა და მე დაცული ვიქნები. მე მაქვს რა. რაც უმრავლესობას გვინდა ისე მოხდება რა და ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სახელმწიფოს რომ უზრუნველყოფს ამ ყველაფერს რა. რო იმავსქნათ ეს ამ თემას, ბულინგის თემას და ბოლო დღე რო არის ბულინგის ზოგადად. უმრავლესობის მხრიდან უმრავლესობის მიმართ. მოდი სალამი ტყვიოთ შევფუთავ ესე რომ ანუ რისი ბოლო დღე არის, იცი, თქვენი ერთადერთი იარაღის. ანუ არსებობენ ადამიანები მართლა ვისაც ეშინია ბულინგის, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ბულინგის სკილები. ზავრების მაგალითი ავიღოთ, მოდი. ზავრების მაგალითად, იმიტომ რომ როგორც მაგალითად ნინი დედალამაზიშვილმა რომ დააკენსელა გიგი დედალამაზიშვილის კონცერტი, მაგას გულისხმობ, ხო? ხო, ეგ ამბავია. ხო ეგრე იყო, რამეს ხო არ ვწდები? არა, ზუსტად ეგრე იყო, ხო? ხო, რა, მეც ეგრე ვიცი ეგ. ხო, ანუ ვიღაცა ისე რო გაწუხებს, რომ უბრალოდ მასში თბილისის მასშტაბით ყველაზე დიდი სკვერის გახსნაში რომ ვერ იმღერებ იმ სიმღერას რომელიც იქ ვინც მოვა იმ ხალხს ხო უყვარს აბა ტიპი რა ყველა ვარიანტი უყურს იმ ადამიანებს თვალებში რომ უყურებ იქ რო იდგნენ მაგალითად რაღაცა 1000-ობით თემკელი შეიძლება ვიღაცა სხვა უბნიდანაც მოვიდა იმიტომ რომ მართლა რაღაც მასშტაბური რაღაცა არის და მაგარი რამეა იმას ხო უყვარხარ და იმის გამო რომ შენ ვიღაცამ სადღაც ბევრი კომენტარები დაგიწერა და აი ცხელი და ყველაზე მაგარი თემა ეხა რაც ხდება არის მილოვას ბენგერი რომელიც აუ მოიცა მაგაზეც მო რა თქმა უნდა მაგრამ ჯერ ის დავამთავრო რომ ანუ თქვენი ბოლო დღე არის თქვენი ბოლო დღე რა ასეშავს თქვენი სკილის რაც გაქვთ ბულინგის არის ბოლო დღე მაქსიმუმ აი მაქსიმუმ ბულინგი თქვენ რას მიაღწიეთ მაგასაც ვიტყვი ერთად თქვენ რასაც მიაღწიეთ ბულინგით მთელი რიგი ადამიანები უბრალოდ გააჩუმეთ ანუ ხმას არ იღებენ ანუ თქვენთან ურთიერთობაც ანუ არაფერს შემოსვლა თორე აზრზე ვერ იმოქმედებ იმიტომ რომ ძალადობით არ არსებობს რომ აზრზე იმოქმედო უფრო გააღიზიანეთ და ხალხი გააკეთეთ ისე რომ ეხლა მე ხვალ მივა ანუ დაამოტივირეს რაღაც ამათ დავასრულებ მართლა და დავიწყებ ზოგის დასვა ეს გააკეთეთ და მაგისთვის პრინციპში მადლობა გქონდა სათქმელი და ეხლა რაც შეეხება მილოვას თემას გაცხეთ ბიჭებო ტიპს ბიჭს რა კლიპი გადაუღეთ უცებ მოკლედ სანამ მილოვაზე გადავალ აქ მე არ მithქვავს უბრალოდ ჩემი მხარდა ჭერა მინდა დავაფიქსირო გიგის მიმართ იმიტომ რომ დიდი ბულინგის მსხვერპლი გახდა რა და იმედი მაქვს რომ ესეთი რაღაც აღარ მოხდება ჩვენ ქვეყანაში ხო და ის არის დემოკრატია ზუსტად მაგას გულისხმობს რომ ვისაც სადაც უნდა როგორც უნდა იქ იმღერებს რა და მაგაში ხელს ვერ შეუშლით თქვენ ბოლო დღე იმიტომ მინდა იყოს ასე რომ საერთოდ არ მინდა მაგალითად აი ამასია TikTok-ზე მე მგონი შეიძლება წინაზე ჩემი შვილი მარიამ ესეთი რაღაც TikTok-ზე ხო ვიბაზრეთ მაგრამ ხო ვინც იცით იგივე ამბავი მოხდა და აი ჩემ შვილს არც ერთ შემთხვევაში როგორი რაღაცა მსოფლმხედველობაც არ უნდა კონდეს კონსერვატორი იყოს რაღაც ცოტა ლიბერალური იყოს როგორიც არ უნდა იყოს ვიღაცას ამ ქვეყანაში არ უნდა კონდეს იმის საშუალება რომ ვიღაცა თუნდაც პატარა ბავშვიდან დაწყებული სუპერ ვარსკვლავით დამთავრებული აბულინგოს ისე რომ მის რაღაც ცნობიერზე რაღაცა ზეგავლენას
გავლენა მოახდინოს. ხო, არა და ფაქტია შეუძლია. ძალიან ცუდი არაღია და მე ვიცი კიდე ძალიან ძლიერი ადამიანი, რომელსაც პირდაპირ თქვა, რომ უბრალოდ ბულინგს ვერ გაუძლებ და ამიტომ რაღაცებს შეიკავა თავი. ანუ ოკეი, ხო, არ არის პრობლემა. ოკეი, მაგრამ ამ დროს კიდე უფრო 100 ჯერ და 20 ჯერ დასაფასებელია ისეთი ადამიანები, როგორიც არის თუნდაც მილოვა. რეზო და ბავშვები მთლიანად ეგენი. ანუ იქიდან გამოსულ მილოვაზე არ ვიცი ხა იმდენად, მაგრამ რეზოზე და ლელოზე ხო ვიცით ხა საიდან როგორი ნაბიჯი გადადგეს და ანუ ლელომ და რეზომ შექმნეს მაგალითი რომ მაგალითად ადრე რო გეკითხა მე გეტყოდით რომ არა მაკეთ შანსი არ არის არავინ საღაზზე აღარ გადმოვათქო მაგრამ ამათმა ისეთი რაღაცა გააკეთეს რომ მე დამიბრუნდა იმედი რომ კიდე შეიძლება ვიღაცასთან ამიტომ უფრო მეტი უნდა ვილაპარაკო და რა თქვა ადამიანმა რომ მე ყველას მომღერალი ვარ და ნებისმიერი ადამიანი მოდით ჩემ კონცერტზე მე ჩემი სიმღერა შენს გიყვარს და იმას კონტექსტი გააჩნია რომ დის თქვა სად თქვა რა იმაში და ზუსტად იცოდა რა სწამოდა ძალიან სწორადაც თქვა ანუ ლაუდსპიკერს დაუპირისპირდა მაგ კომენტარით რა ხო აქ ხო ნუ კი რომელიც მოხდა რომელს თქვა რომ ჩემ კონცერტზე ისინი არ დაგინახოთ მილოვას ამბავს რაც ეხება ჯერ მილოვას მხრიდან რომ მოისმინოთ ზოგადად რა ხდება და რაღაც გარკვეული ჯგუფი რო შეესია შეგიძლიათ მის TikTok-ზე გადახვიდეთ მილოვას პოზიცია მილოვას თვალით დანახული თუ რა მოხდა და ვინ რაზე შეესია ანუ მე აქვე თვითონ იქ გაგცემთ TikTok-ზე ვინც ნახეთ მილოვას ვიდეო ანუ ჩემს სახელს ახსენებს და როგორ მოხდა ზოგადად ეგ მაგას იძახის და მეც მინდა ვთქვა რომ ზუსტად ეგრე იყო პარტიზბარში ხო მაგა წინა პოდკასტშიც მაქვს ნათქვამი რომ ეგრე იწყება წინა პოდკასტი ჩვენი რომ მივედით რატისბარში და როგორ ხარ და კოცუნად და დიდი ამბავი რო გქონდა მაგ ვნახე მილოვა რომელმაც მითხრა სიმღერა მაქვს მე კლიპ ჩვენ გადაგიღებთ თქო და არ გიგონოს რომ დამოვიწყდეს თქო მიუხედავად იმისა რომ ნასვამი არ დამოვიწყდება თქო და ეგ ზუსტად ეგრე მოხდა რომ შემომეხმარა თან ის არის რომ მილოვას რაღაც რესურსი არ გააჩნია იმიტომ რომ მაგაზე საერთოდ ვილაპარაკია კაკი ჩესად რო თქვა მე არ ვიცი რომ მქონოდა კიდე რა მნიშვნელობა კაცს შევპირდი რომ მეთქი გადაგიღებ თქო მოვიდი ჟავოს ვებაზე კაკის ველაპარაკე მოვიფიქრეთ რაღაცე ბევრი იდეა ქონდა ჟავომ თავის თავში დახაზა ესე გადავიღებ ეს და ხედავთ როგორიც გამოვიდა ძალიან მშვენიერი კლიპი გამოვიდა აი სულ წუთებშია თან გაკეთებული თვითონ წაიღო მილოვამ თავის მემონტაჟესთან ერთად დაამონტაჟა სიმღერა ძალიან მაგარი იყო მე რა ვიცი დღემდე უსმენ და მაბაუნს დანარჩენი ეხლა ბიჭო აი ეს მაგრამ გამისწორდა ჩაკვე მაგ ვიდეოში კიდე ცალკე მინდა გამოყო თან თამაშის ის იყო რა წინა დღე იყო და თამაშზე მიდიოდა და რომ გამონახადრო და გვერდში დაუდგა მაგრამ გაასწორა რა აი რაღაც მხრივ მილოვმა რესპექტი გააკეთა რომ ბიჭები დამეხმარენ რაღაცაში და ერთი რაღაცა თაგი იყო და ზუსტად აი იგივე თემას უბრუნდები რომ ადამიანი ანუ შინაარსო თუნდაც მაგ ტრეკიდან ვერ გამოიტანს ვიღაცის ინტერვიუდან ვერ გამოიტანს ამდენი ხალხისგან ვერ გამოიტანს და გეკაიფება ვითომ რაღაცაზე რომ აი მაგ არის სექტანტური მიგომა ხო და ანუ მოусმინეთ ტრეკს შევესიოთ იმათ და შევესიოთ იმათ და რაღაცებს წერ ტიპი რა სიძახის რომ ისეთი დედა ჩემის მე არ ვიცოდი ხო მეც არ ვიცოდი შობლის ეგეთი ამბავი აქვს და ისეთი სიტყვებით მოიხსენიებენ რომ რაღაცაო და ანუ და YouTube-საც აგინებს მე ტიპი ანუ ისეთ დონეზე მიიყვანეს რა ადამიანობა თუ ხო ხდები ანუ სადღაც იკვეთება რა და აბა რავი მე აბა გაგზელება როგორი ექნება საინტერესოა თუმცა კიდევ უნდა შეგახსენოთ რომ დღეს არის 25 ხვალ არის 26 არავის არ ზოგადად სოფლიოში არ ხდება ეგრე რომ ვინმეს თავისი პირიდან ამოსული სიტყვები შერჩეს რა შანსი არ არის რა ამიტომ რავი ხა იქაც წეღანაც ვილაპარაკეთ იგივე ხდება თქვენ მარტო შეგიძლიათ კლავიატურის მეშვეობით რაღაცები დაწეროთ და იცით რომ ადამიანს ნერვებს მოუშვით მაგით თან მილოვა როგორც იძახის ძირითადად ყველაფერი კეთდება ესა რა ქვია რა ფეიქ აკაუნტებით და არავინ არ იცის იმ სინამდვილეში უკან ვინ დგას და სულ არ არის გამორიცხული რომ ისეთი ტიპები იდგეს რომ შეიძლება გაგიჟდეს მაგრამ სამაგიეროდ ქართულ ხალხს ეძლევა საშუალება რომ კლავიატურაზე კი არა მივიდეს საარჩევნო უბანზე და დააფიქსიროს თავის ხმა იმის გააფერადოს თავის ხმა გააფერადოს იმის სასარგებლოდ რომ ვიღაცამ ნერვები აღარ უშალოს მერე ეგრე რა თუნდაც ბულინგით და ეგ უეჭველი უნდა მოსაგვარებელი ეგ არის უეჭველი მოსაგვარებელი მილოვამ თავისათქმელი ბევრი თქვა მე პირადად რაც შემიძლია და რაც შემილია ყველაფერს ვიზავ რომ ეგეთი რაღაცა მოგვარდეს რა კი ეგ მოსაგვარებელია იმიტომ რომ ფსიქოლოგიური ძალადობა არანაკლები ძალადობა ფიზიკური ძალადობაზე მე მივწერე რომ მეთქი მე მივწერე დღეს რომ დღეს ვახე დილით გავიღვიძე დღეს გავნახე მე მაგის ვიდეოების და რაღაცა და ეხლა წარმოვიდგინე ვიცი ეხლა რა სიტუაციაც აქვს რა ანუ ჩვენ ხო გავიარეთ ეგ ეხლა და თავი ხვედია რა აი არახალია მინდოდა ამ სიტყვის თქმა ზუსტად და ეხლა თუმეტეს არახალია ეგ რა მივწერე რომ მე ვხარი ზუსტად იგივე ტექსტებია ძმაო ერთ-ერთი რასაც ჩვენ გვიწერდნენ მან ხა რა თქმა უნდა გაღიზიანებაც მოყვა ჩვენი რომ დაინახეს რომ 9 თვალი მაგათი და რაღაცა და
იქ რაღაცა შალვა რაშუაში რაშუა რაც არის დააყენეთ მაგრამ რასაც გიდებენ პირში იმას ლაპარაკობთ ალბათ და იმას წერთ რა კი ბატონო მეც მინდა რომ ჩემი იმენა ძმური მხარდაჭერა დავაფიქსირო მილოვას მიმართ აუცილებლად იცოდე რომ უფრო უნდა გაძლიერდე მილოვ ამ ყველაფრის მაგრამ ამი მივწერე ბოდიში მშავა რომ მეთქი ეხლა გამოჩნდება ნამდვილად ვინ არის შენს გვერდით თქო რა იმიტომ ჩვენს გვერდით ეგრე გამოჩნდა უცებ კაი ნამდვილად ეგრეა და უფრო უნდა გაგაძლიეროს მაგამ ბავმა პირიქით ეგ თემა არის ანუ ჩვენ ეხლა შენი სათქმელი რო არ ვისაუბროთ იმიტომ რომ შენ სათქმელს უკეთესად ვიტყვი ჩვენ უბრალოდ ჩვენ მხარდაჭერას დავაფიქსირებ ჩვენს მიმართ და ჩვენ კიდე ჩვენი სათქმელი გვაქვს იმიტომ რომ მან ჩვენზეც წერენ რა და მაგ სათქმელს ვამბობთ ეხლა თორე მილოვას ენაც კარგად უჭრის ტრეკებიც აქვს სმენას ტრეკებიც აქვს მაგისთვის მზად და ყველაფერს კარგად იტყვის თვითონ ზოგადად ჩვენ როცა პროსტა ჩვენი სახელით რამდენი იმ კომენტარებში 9 თვალი იმენა ამოიჩემეს რა არის იცი როგორ რაღაცა ჩვენ როცა ეს ამბავი რო დავიწყეთ არ ვიცი ზუსტად აი კონკრეტულად ოდის დაიწყო ვიღაცები ალბათ მანამდეაც ეგრე იყვნენ ჩვენს მიმართ განწყობილი მაგრამ აი ესეთი კომენტარი ხდებოდა ხოლმე ხშირად რომ YouTube ერთი კომუნიტია და თქვენი ადგილი აქ არ არის. ხო, ბიჭო, აგა კომუნიზმი არის, ბიჭო, ანუ თქვენ უეჭველი გაუქმეთ და ვინახავთ. ამაზე მეტი არ ბიჭო, აქ არის ხვალარი არჩევნები არის 18 პარტია და ერთი კომუნიტი რატო არის? სადაც თქვენ გაიწიეთ, ჩვენ აქ საკაიფოთ ვიყავით. სიურპრიზ! ბოდიში მომითხოვი ერთი წავით. იხავით კაი, ანუ აქ ვიღაც რაღაც პაპები გყავთ რომ აი იმან უნდა შემოგიშვას YouTube-ზე? სიურპრიზ, YouTube-ის ბოსები ხო იცი რომ ანუ შენ მასე კონტენტს ვერ გააკეთებ, ჭამაზე შენ ვერ გააკეთებ კონტენტს. ხო, შენ მანქანები მოდი დღეს ამას მივცეთ. შენ ჭამაზე ვერ გააკეთებ კონტენტს, მაგრამ იმიტომ რომ შენ არ გშია. აი ძმაო აქ ძმაო ხებს შეათ 7 ბოცლი ტყემალი ვჭამე მაგრამ საკაიფო და ნახეთ ვიდეო გადადით ჩვენ არხზე 9 თვალზე ამიტომ ეგ დაივიწყეთ არ მაინტერესებს როგორი არ არსებობს მრავალფეროვნება თან ის ხალხი ვინც ბოდიში პაგო თან ის ხალხი ვინც მრავალფეროვნების მომხრე არის ერთ კომუნიტობის სო რა ვაფშე არ გვაინტერესებს როგორი იყო სანამ ჩვენ მოვიდოდით რა აი ვაფშე არ მაქვს ინტერესი ეს არის რაღაც აურიეთ თუ რაღაცა ვაფშე არაფერი არ აგვირევია რა ჩვეულებრივ ოღონდ კიდე ხასუსა ჩვენ ვინც ვიყავით ისევ იგივე სასტავი ვართ ანუ არ განსხვავ არაფერი განსხვავება არ მომხდარა განსხვავება მოხდა გარშემო და მე როგორც დაგეგმილია არჩევნების მერე ლაპარაკი აი დანარჩენზე იქ ვისაუბრებთ იმედი მაქვს რომ ეგ შეხვედრა არა ხო მოკლედ დაგეგმილია და გაკეთდება კიდევაც და დანარჩენზე იქ ვილაპარაკეთ ეს შეხვედრასაც შეეხება ანუ მე ზოგადად არჩევნების მერე სულ სხვანაირად ვხედავ ყველაფერს რა იმიტომ რომ არჩევნების მერე უკვე მიდის სამუშაო პროცესი და რაღაც განვითარების პროცესი და ანუ მაგ ლაპარაკს ჩემთვის უკვე აზრი ეკარგება რა ხო ანუ მე ხა ის ადამიანი თუ გვისმენს ვისთანაც მე მაქვს საუბარი მე მაშინას რო უთხარი თემოს მეთქი აი ესეთი ამბავია და მოდი რახან გადაიწია შეხვედრამ არჩევნების მერე მაშინვე ეს პასუხი გამცა და ნუ ეხლა თავისი აზრია და ოკეი რა ხო და გულისხმობ რომ როგორც სმენელისთვისაც მოსასმენადაც ანუ უკვე დაგვიანებული თემა არის ჩემთვის ანუ თუ სალაპარაკო იყო მანამდე უნდა გვესაუბრა რა ვიცი როგორ რა ეგ თემაც იქ ვილაპარაკოთ ხო რა მოდი მე იდეა მაქვს რა ერთი უბრალოდ რაღაცა იქნებ შენ კაი რაღაცას ამბობ და რატომ წავებ ამ კაი აზრის გარეშე მე რა ანუ თუ ხო მაგრამ რას ვამბობ ხო მესმის მაგრამ არის ესეთი რამე რომ ხო და იქ ვილაპარაკოთ არა სამთავრობო ორგანიზაცია ხო და ესეთი რომ გავაკეთოთ რომ არა საიუთუბო ორგანიზაცია რა და ანუ YouTube-ის კონტროლი დავიწყოთ როგორ ეხმარებიან მართლა როგორ ეხმარებიან გაჭირვებულებს მაგალითად მართლა როგორ შეახვა და სხვა საკაია ეგ ვიდეო გამახსენდა ანუ მოკლედ უნდა გადავიღო ეგ ვიდეო რა აი კაი რაღაც გამახსენდა რა ანუ კამერით რო ეხმარები ვიღაცას რა ანუ კამერის ქვეშ რო ანუ გადაღების დროს რო ეხმარები ვიღაცას აი მაგაზე ვიდეო მქონდა კაი მართლა თუ ეხმარები ხო მაგას ანუ ხო ხტები თუ არ ხო ნუ კაი ის გამომივა რა ქვია დასპოილერება და არ მინდა უბრალოდ გამახსენდა და ხო იმას ვიზავ აი რაღაც ვამბობთ ბიჭო დამავიწყდა კაი რა ვითარება ეხა ქალაქზე მაგაზე ვისაუბროთ რა ქალაქზე რა ვითარებაა თქო რა როგორი განწყობა არის აი მილოვას თემა ამოვწურეთ ხო მოკლედ ეგეთი ამბავია ჩვენი მხარდაჭერის გამო ახალ ტრეკს ველოდები ანუ მე ხო ანუ მართლა გულწრფელად ვიძახი რა თქმა უნდა ყოველიან დასამალი მაგაში რა იყო ყოფილიყო მაგას ვიტყოდი ანუ ჩვენ მე საერთოდ არ მქონდა ინფორმაცია რომ მილოვას სახსრები ქონდა გადაღების არ ქონდა არა მე შევთავაზე
ბიჭებმა მე ერთად რა თქმა უნდა მხარიც აგვივეს საერთოდ ყველა ერთად ჩავებით და გავაკეთეთ ძალიან კაი კლიპი ვადებს თუ გავითვალისწინებთ და რესურსს და ყველაფერს რავი რამდენ ხანში გადავით მოკლედ ძალიან კარგად რა და ერთ დღეში არის გადაღებული ერთ დღეში მაგ დღეში კიდე რაღაცებს მოვასწრებდით რომ ძალიან მოგვენდომებინა რა ამის თქმა გაგვიწვიმდა ხო გაგვიწვიმდა უბრალოდ ხო და ერთი რამე კიდე ვინმე თუ არის ისეთი ვისაც რაღაცა კლიპის გადაღება უნდა და რაღაცებში დახმარება ჭირდება ჩვენ მზად ვართ რომ იდეების და რაღაცების შეჯამების შემთხვევაში და დამთხოვებში და იმაში რა ქვია რაღაც რესურსები იქნება რაღაცები შეიძლება არ გაგვაჩნია ისე ვითანამშრომლოთ და ძალიან გაგვიხარდება ამით თუ კონკრეტული იუთუბერი იქნება თუ ადამიანი დავეხმარებით რაღაც საქმით წინ წავწევთ რა რაც მას აინტერესებს. ხო, დიდი სიამოვნებით. ეხლა სპონსორი თუ ყავთ და ბევრ მაყუც იღებთ, ჩვენც ცოტა გაგვიყავით ხოლმე. თუ არ ყავთ და ისე ხარ და დახმარება გჭირდებათ, დაგეხმარებით. ხო რა. პირველი ნაბიჯების გადადგმაში ეგრეთ გქო, ვისაც ეგრეთ ჭირდება. ხო და ერთი კიდე ის უნდა ვთქვა, რომ აუცილებლად რომ მილოვა იძახის მადრო, მაგ კლიპშიო ვისაც შემდა თავად რამე აეღოსო რა, მან დაუწყეს, ხო ხდები? ეხლა შენი მათთანო ფულით მოგცეს და მაგით აი. ანუ დაჟე მაგდონეზე ხო არის ეგ კლიპი გადაუღე და იქეთ მივეცით. ბიჭო, იმიტომ რომ არ წარმოუდგენია. მივეცით ფული, იმიტომ რომ გადაეღო, ანუ. აუ, ძალიან მაგარია. რა კაი ცხოვრება არა, არ წარმოუდგენია თო აი იძახი რომ მან მარტივად არის საქმე, სულ მაგას ვამბობ. მან არის მარტივად, მან არ არის ლოგიკა და მან არ აქვს რაღაცაზე. არა, ის თავარია დაგიწეროს და არ აინტერესებს მეტი არა ის გავა მე სხვა ერთი გავთი ჩემო და დაალაიქებს თავისას. ერთ-ერთი პირველი ფაქტი. მიხდი და მან სადაც მივა რა თქმა უნდა მე მიდის შემდეგი მიდის ექიმთან რომ ექიმო ჩემ თავს ველაპარაკებია. ხო და პრობლემები. მან რა თქმა უნდა ჩვენც უნდა ვთქვა რომ არავის არაფერი არ აუღია ერთადერთი იყო რაღაცა ჯგუფი ადამიანები შევიკრიბეთ და ყველა იდეის გასული გამოცვით გადავიღეთ ეგ კლიპი რომელიც საბოლოო ჯამში გამოვიდა ისე როგორც არჩა ყველაფერი დაიწყო მეგობრობით და მეგობრობის ხარჯზე ეგ ამბავია ჩიქების მიჭახულებით დაიწყო თემა ეგ ამბავია და მე ანუ მაგრამ თქვენ არ გესმით ეგ მაგას ხვდები მე გაგრძელდა შემოქმედებითა და ფინანსური ინტერესი საერთოდ არ ყოფილა რა არც ერთი მხრიდან და ჯერ რო ყოფილიყო ვინც ეგ დამალოს ხო რა არის დასამალი ჯერ მაგაში დასამალი რა არის ბიჭო უბრალოდ ჯერ იმით შევხედეთ უკვე ისე შევიდნენ ტიპები რომ ტრეკს არ უსმენენ და არ кайფობენ იმას და არ ბაუნსობენ მე პირადად ეხა რო უსმენ და ქალაქშიდაც დავდივარ და აი უსმენ და უბრალოდ აი როგორც ვეში ისე სიამოვნებს იმიტომ რომ მართლა კარგად გარება კარგი ბიტია და მით უმეტეს კლიპს თუ უყურებ ძალიან ანუ რაღაცა ესთეტიკაში ჯდება რა ამ რაღაც რეპერულ რაღაცა ამბავში და ბიჭო რავი სასიღმეებში შევიდნენ მიესალმეთ ოპერატორი ირაკლი მაღლაკელიძე სეტზე ანუ ადგილზე სადაც კლიპს ვიღებით ხმა ოდნავ გვიან მაგრამ აი ჩართო წერტილა ჩეპე მდივანი მანქანაც მოიყვანა მე მოკლედ ასე რა ასე შვიდაც ყარად გაკეთდა და ძალიან სასიამოვნო პროცესი იყო კიდე გადაღების ძალიან კარგად ვიმუშავეთ, კარგად გავერთეთ, სიამოვნება მივიღეთ. და ყველაფერმა ჩაიარა იდეალურად. მე და განსაკუთრებით დავამახსოვრე ბოლოს ძალიან გევრიელად რომ ჭამეთ. კი. ორივე ერთნაირად, ორივე ერთნაირად. კაი, ეს იყო მარგარიტა, თავის ჰალაპენიო. თქვენ გაიარეთ მახსოვს, ანუ ბათუმის სტადიონზე ვიყავით, საფეხბურთო სტადიონზე. რა თამაში იყო ხო ვერ გამახსენებ სადაც პირველად იყო ეს ელექტრონული არჩევნების ამბავი რომ გაიარეთ შენ და ლეგენდების თემა იყო ლეგენდებს თამაშებოდა ქართველი ლეგენდები ხო ხო ანუ თქვენ იცით ანუ მე ხა პირველად მივდივარ ელექტრონულ არჩევნებზე და თქვენ უკვე გამოცდილებით ძიხართ ბიჭო იცი როგორი პონტია წყნარად იყავ იმიტომ რომ იმენა ისე აგიხსნის რომ ვერ გავხსდები ვაიმე იმენა სხვა რამეს ვერ დავაჭერ ანუ კარგად აგიხსნის რა იქ რა და გათან ერთს ისა ხო პილოტსაც აკეთებ რა ანუ საცდელსაც თავიდან აპერადებ და მე აუ მაგაზე ის გამახსენდა რა ის ტრენდზე რა მე თქვი გეღვეწები რა პეჩენია და საბაკა და რაღაცებს სად გავიდა ბიჭო ზიპერა უნდა ვახსენო ბიჭო ზიპერა ნახე კვერცხებიანი ვიდეოდა დო არა ზიპერა ზოგადად კვერცხებში არ უჭირდა არც აქამდე ეგეც უნდა ვახსენოთ ისა რა ქვია აუცილებლად მაგრამ ეხა როგორ შედგა ანუ ვიციო ფულის თემა იმიტომ რომ ჩემთანაც კონდატო რა ძნელობა ხო აუწინე მაგრამ ანუ ჩვენ რო ყოველთვის ვამბობთ იმას რომ ეს რაღაც გარკვეული ჯგუფი რაღაცა სამეგობრო ჯგუფი რომ ის არის რა ქვია ან პირდაპირ არასამთავრობო ორგანიზაციებიდან რომ ფინანსდება დადასტურდა რა ეხა ეხა ვნახე ეს მეგობრების თემა რო არის მე მგონი ხო მეგობრები ხო გაკი შენ მითხარ ხო კი რაღაც აჭარის რაღაც ისიც მაგაშიც მიიღეს მე მგონი მონაცემები ხო სახელმწიფო ფულიც აიღეს ხო ანუ მაგათ ვიდა რომ
ვაიმე რა კარგია რომ ეს NGO-ები არიან, თორე რა გვეშველებოდა. ეგეთი ვიდეო ოღონდ კრეატივის გარეშე არის, იმიტომ რომ რთულია. ეგეთი ორგანიზაცია დააპიარო ისე რომ ყველასთვის მოსაწყენი გახდეს. ერთადერთი ბოლო ვერსია იყო დარჩენილი პირდაპირ ეთქვათ და ესე პირდაპირ გვაჯახეს რომ კიდე კარგი NGO-ები არიან. ანუ რას მიდებენ იცი იმაში რა ქვია ტვინში რომ ესე იგი თუ ვინმე NGO-ს რამეს ეუბნება მე უნდა გამახსენდეს ამის ვიდეო რომ ეს მაგრამ მაშინ ჯერ მითხარი მაგაში რამდენი გაქვს აღებული მაგათი რომ ვიცოდე რის ფასად აკეთებ მაგ რეკლამას. ფაქوان თემო თქვენ თუ გახსოვთ, აი ცოტა ხნის წინ იყო რაღაცა საუბარი მაგაზე, რომ თითქოს რაღაც კანონ პროექტიც იყო თუ არ ვიცი რა დონეზე ხდებოდა, რომ უნდა ყოფილიყო რაღაც ვიდეო, სადაც წერია, რომ ეს არის ფასიანი რეკლამა რა, ფასიან დაფინანსებული რეკლამა, ხო და. მაგას ვლაპარაკობდი ახლა გამახსენდა. ხო და უნდა იყოს, იმიტომ რომ აი ავსკროლე მაგალითად დავინახე ფასიანი, ზოგ არ მაინტერესებს რა, რაც ნაღდია შეიძლება ის უფრო მაინტერესებს. ზოგჯერ ეგ მაინტერესებს. მე რომ ვიცოდე თქვა, შენ ამას გულწრფელად აკეთებ თუ ხო ფულის გამო რა რა ხო და ზოგადად აი ფულის თემასაც მინდა შევეხო რა ფულის აღების თემას ანუ დასავლეთზე აქვს სწორება ანუ იდეაში ამერიკაში აი გამარჯობას არ გეტყვის ადამიანი ფულის გარეშე ანუ თუ შენ ჭირდება რა მიხვდი ანუ თან რას ვამბობ იქ მორალური რამე ის პრინციპი მაგას ანუ ყველა ანუ მოსულა რა ეგ ანუ აი გერმანიაში ფულზე არის რა გერმანიაში სიგარეტო ადამიანი ფულს გაძლევს რა სიგარეტს რომ მიაწვე ფულს გაძლევს ანუ მან ის რომ ფულის თემა არტეხა და აქ მიდის რომ აი ფული აიღო და მორალურად აშავებს და თან ამერიკა უნდა ანუ აი სადღაც აცდენა მგონია ანუ სადღაც ჩემ ტვინში ვერ ლაგდება.ანი ხახარ ანა ხახარ ხო? ხო და აქ მე მგონია რომ ანუ ვიღაცები ხო მაგის დაბალანსებას ცდილობენ რომ მაქსიმ ტყეზე დავიდეს ოდესღაც შეიძლება ქართველი ადამიანი, მაგრამ აქ რაღაც ადამიანობა აი ვიღაცის მხრიდან რომ არილახება ისე რაღაცა შეიძლება ისე გააკეთეს რომ მართლა თეთრი არა უღია ხო ხტები ამ ყველაფერში და გულწრფელად აკეთებს და ნაღდი არის ვიღაცისთვის არის წარმოუდგენელი როგორც აი შენ რომ სიგარეტი მიაწოდე ვიღაცას მე მგონი და გაძლევდა რაღაცა ცენტს ხო შევარწყვა ცენტს კი არა რავი 2 აიღე ხო ხტები ვიღაცას წყალს მიაწოდებ ან რაღაცა რა ვიცი ხო ანუ ცოტა ეგ როგორ უნდა მოერიონ მაგამ ბავშვი უნდა ჩამოყალიბდეთ რა მეგობრებო ანაკეთ ანიკეთ ან რაღაცა ანუ რაღაცა მაგიტო არის ესე ნათელი რავი არჩევანი ჩემი აზრით რა ნო იდენტობასა და რაღაც შორის არის არჩევანი გასაკეთებელი რა არჩევანი ჩემი აზრით საერთოდ არ არის გასაკეთებელი ხო და ის ყველაზე მეტად რა არჩევანია გასაკეთებელი ანუ ერთადერთი არჩევანი არსებობს ხოლოდ ეხა რა ჩემი ხედვით რა ანუ არასდროს ზოგადად ესე მარტივი არ ყოფილა არასდროს ხო არა დაჟე მე ვამბობ რომ 2012-ში კი ასეთი მარტივი არ ყოფილა იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა იმ დროს რაღაცა ისე იყო დაშინებული რომ დავნელებული ქონდა გონება ვიღაც დედა ყავდა დაჭერილი ძმა ანუ რაღაცა არის რაღაც ფაქტორები ხო და ხვალ უნდა მოგიწყოთ 2012 რა და დღეს დაგეგმილია 23-ში დაიგეგმა 2012-ის მოწყობა ეგეთი ცხადი ეგეთი მარტივი არჩევანი აი არასდროს არ ყოფილა რა. უხაწებათ ემო ჩემი. და ეგეთი საჭირო თან რა, იმიტომ რომ აი ყველა უნდა წავიდეთ არჩევნებზე. ხო, ისედაც მოიგებენ არ გამაგონოთ საერთოდ. ო, ანუ ზოგადად იყო რომ და დღეს დააკვირდით მთელი ქალაქი რომ ისა რა ქვია, სიხალვათეა? ხო, დასვენების დღე არის ხო. და რატოა სიხალა? იცი რატო? ყველა წავიდა რეგიონში. რო ხმამისცეს რა. აუ ძალიან ზოგადად ესეთი ფრაზა იყო ქუდზე კაციო და ჯენზისთვის ჰუდზე კაცი უნდა იყოს რა გამოსული და ჯენზისიც აი ჩვენ როგორი გადაცემაც დავიწყეთ იქ ყავდა ძალიან ერთი საინტერესო წარმომადგენელი ჯენზი თაობიდან რომელიც რადიკალურად განსხვავებულად ფიქრობდა და ძალიან სწორად ფიქრობდა ჩემი აზრით. მე არ მიყვარს ესეთებიც ძალიან ბევრი არიან. ჯგუფებად რა, ანუ რაც გულისხმობს რომ ახან ჯენზია, ესე იგი ანიმე. არა, რა თქმა უნდა. არა, მაგაზე ანუ კაკას იმ დროს ბაიკერების ისო ქონდა მსვლელობა რა და აუ მაგარი იყო, თემას იდეა იყო და მაგრა გაასწორა რა. ანუ მანამდე იყო თემა რომ აი ბაიკერები მხარს უჭერენ ოპოზიციას. რატო ვერ ხვდები? რა ბაიკერები გეხოთები იმ დროს დავთვალებო 15-იც არ იყო. რამდენი ვიყავით იმ დროს? რამდენი ვიყავით? და რამდენი ზაში რამდენი შემოგვამატა კიდე ზევიდან. ხო და ჯენზიშიც ბევრია კაკი რა, რომ აი იმას იმედი ანუ არ არის ეგრე. ამათმა იმას აქვს. უბრალოდ მაგრამ უნდათ რომ ეგრე იყოს, აი არ არის რა. ერთი კომუნიტი არ არის და სწორია. გაუწყალეს გული. ყველა ჯენზის ეკაჩება. იქ ელისაშვილმა სალტოების კეთება დაიწყო. ბიჭო, შალვა ნათელაშვილი რა დღეშია? ხო, იქ შალვა რა დღეში არის და იქ ანუ ყველა ჯენზის, ყველამ დაიწყო ჯენზიზე ნადი რომ ანუ გონიათ ეს ჯენზი ანუ შტერი გონია თუ ჩემი აზრით ანუ უკვე დააგვიანეს თორე ვიღაცა მაგიდიას აიღებდა რომ დაეკრა რა.
რა? აი შალვა ნათელაშვილს რო დაეკრა მაგალითად აი მტკვარზე ან რაღაცა ეგ. ხვდები? თავის DJ სეტი რო გაიწო. ვიღაც აი ეთყობა იდეა შეიძლება აქამდე არ მიაწოდეს, თორე ჯენზის დასათრევად. აი, კაკი. რომელიმე პოლიტიკოსი რო დამდგარიყო რაღაცა და ცოტა ერთი ორი ისა რა ქვია. აუ ვის დაკროზე იცეკვებდი. რო დაეკრა რა პულტზე რა DJ პულტთან. DJ პულტთან რო დგას შალვა სათვალეებით და მაგარი გასული. ანუ დაკრაზე რო დაეკრა. კიდე რამე რო დაეკრა, ანუ მე თავიდან ეგრე გავიგე და ანუ ის უფრო წარმოვიდგინე ვიდრე დეკებთან შალვა ანუ ხო ხტები ხო და მოკლედ ან ნადირობენ და არიან ესე მონადირეები და ჯენზი რა გონიათ ამათ ვაფშე ისე ეგრო აგორებული ისე ჯენზი თქვენი ბრალი შალვა ნათელაშვილმა რო იფიქრა თქვენ ხვებს წაიღებ და ეგ თქვენი ბრალია აი ალეკო ისაშვილი რო ფიქრობს რომ მოდი ახლა სალტოებს გავაკეთებ მე და აი ხ ჯენზის ხვებს წავიღებ ეგეც თქვენი ბრალია რავი და კიდე ერთხელ მინდა ერთი რაღაცა ვთქვა ამ წინაზე ვთქვი ეხლაც მინდა კიდე გავიმეორო აი ამ კარტოფილზე და ხახუზე რო ილაპარაკობთ ერთი რამე გახსოვდეთ თან მე თუ ვინმეს იმის გამო აი მე ვაპირებდი შენთვის ხმის მოცემას და კარტოფილი მომცა თემომ და თემოს მივეცი ხმა მაშინ შენი ფასი რა გამოდის კარტოფილი შენი ფასი ხო კარტოფილის არ გამოდის ნახევარი კარტოფილი გამოდის ხო ამიტომ მაგას სანამ იტყვით დაფიქრდით რომ ანუ მაშინ თქვენ ისეთი რამე შემომთავაზეთ მე რომ კარტოფილზე არ გაგცვალოთ თუ მაინც ეგრე გჯერა რომ მე ხახუზე იმას ხმას ვაძლევ ადამიანებს შენ შემომთავაზე მაშინ რამე ისეთი აუ მომშივდა რა კაი შემწვარი კარტოფილი ხახვით მეტი რაღაცა სალათი პამიდური სალათი კაი შეკმაზული კახურის ზეთი ისა საქართველოს უახლეს პოლიტიკურ ისტორიაში გულდის ყველი ნოემბრის თვე რაღაცა დატვირთული იყო ხოლმე სხვადასხვა რაღაც ალბათ მაგ პერიოდში უწევდა თითქოს არჩევნები და მე რაღაც ანუ ძელდებოდა და გადაყვებოდა სანამ დაზამთრდა წინა ხო და აი ეს როცა აი ამ ტიკტოკერების ის ნახე ეს რაღაცა რომ აი კიდე კაი NGO-ები რა კაია რო არიან თორე იყვნენ კაცო არავინ არ უშვი რომ გამჭვირვალე ქონდათ სად მიდის ფული თორე იყვნენ არც გაქრებია მაგარი მონაცემები იცით ამ კანონში დარეგისტრირებაზე ხო იყო პრობლემა 120-მა თუ 130-მა NGO-მ ხო განაცხადა რომ ჩვენ მონაწილეობას არ დავრეგისტრირებით რეესში ხო თქო ეს რამდენმაც განაცხადა უარი იმაზე მეტი უკვე დარეგისტრირებულია და კიდე 300-მდე ორგანიზაციის საბუთები არის შესული. საბოლოო ჯამში მივიღეთ იმას, რომ 600-დან დარეგისტრირდება 480 და აი თქვენ ვიღაც 120 იცავდით, მათ შორის იუთუბერების ის ვიდეო მახსენდება კიდე სადაც გადმოყვედით და აი თითქოს რაღაც ერთ-ერთი წარმომადგენელი ცოტა ხნის აქ იყო. მოდი მე გავერთეთ ძალიან მაგაზე საუბრობ. მაგ ვიდეოს უნდა ჩავყვე რა. ნახე შენ ეგ ვიდეო ხო რახან საუბრობ ფაქო მაგაზე რა და მაგ ვიდეოში დაიწყო ჩვენი ძინის გამოთხრა რა. მაგ ვიდეომ გააკეთა ის რომ სივრცე არ დატოვეს განსხვავებული აზრით. არა მე შეიძლება სხვა ვიდეო NGO-ების ვიდეოებზე ვარ. აა მეთქი ის YouTube-ზე. მე მგონი ორი იყო და ერთი იყო რომ აი გოგორო შემოდის ნაცემი და აი კიდე ეგ არ მინახავს. ეგ ხო ანუ ესეთი ანუ აი ხარ დაუკვირდი რეალურად რა ხდება. ანუ ესეთი სიუჟეტია გოგო შემოვიდა ნაცემი სამეგობროში კიდე ქცემა მოდი დაჯექი ეხავე დაურეკავ NGO-ებს თუ რაღაც ეს გოგო იტყვის რომ რაღაც არ დარეკო და მე თუ რაღაცა კიდე ნაცემი მოდის და აი ხა დავრეკოთ NGO-ებთან და ესენი დაგეხმარებიან რაღაცა. კაი პონტია ხო აზე ხარ ანუ რაღაცა ქალებს ხშირად უჭირთ შეიძლება რაღაც სიტყვის დაფიქსირება, რაღაც ის ხმა და არსებობს რაღაც NGO ორგანიზაცია რომელიც ქალებს ეხმარება, cool ძალიან კაი რამეა და უნდა იყოს ესე წესი, მაგრამ თითქოს სახელმწიფოს როლი გამქრალია რა. ანუ კაცი გირწყავს და NGO-ებს დაურეკოთ. NGO-ებს რატო უნდა დაურეკო? ორგანოში დარეკე ხო ხტები რა არ მოგაქცევენ ყურადღებას. ანუ ის სახელმწიფო სტრუქტურა არის დაკნინებული თითქოს რა და NGO სექტორი არის წარმოჩენილი, რომ ეს არის ერთადერთი შენი მხსნელი რაც არის აი მანდ არის არასწორი მგონია და მანდ უნდა იყოს ზუსტად რაში ხარჯავს ის გამჭვირვალეთ ის NGO ფულს დააკნინოს თუ არა. სახელმწიფო ინსტიტუტები და თვითონ წარმოჩინდეს რაღაც. ბიჭო, რა მაინტერესებს ხა? ჩვენ რო ჩავწეროთ მაგალითად, ხა ჩვენ რო დაურეკოთ ყველა იუთუბერს, რომ მოდით აი LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ იმას წერთ, რა ქვია, ვიდეოს წერთ. აი როგორი გამოხმაურება იქნება? აი დაურეკოთ და ანუ ერთი კომუნიტი არ ვიქნები. მაგარი იქნება. ვიდეო გავაკეთოთ მაგაზე. მაგაზეთ, რომ დაურეკავთ თან ისე რომ არ გამოვიდეს უბრალოდ დავაგვიანებთ. არა, მე ხო მე ჩვენ ისე გვავიწდება რომ დღეს 25 ოქტომბერია რა. ხო 26. და კაკი შენ რასაც ამბობ, აი ხარ, აი ვინმე რომ დარეკოს რომ აი ოჯახ მეზობელმა დარეკა თქვათ პატრულში რა, ოჯახური ძალადობა და ასე და ისე და ასე შემდეგ. ტრისას იმას დღე დაადგება ძმაო, ანუ ძალიან ისეთი ყურადღება ექცევა, გამახვილებულია. ხო და ეს NGO სექტორი ულაითებს მაგ ამბავს თუ რა? არა, მაგას მიაქვს მე ორგანოებში.
უბრალოდ მანდ აღიწერება სხვა და მოკლედ მანდ მე რეპორტებით მოკლედ ის просто თავის საქმეს იკეთებს რა ის თავის საქმეს იკეთებს რომ თავის საქმეს იკეთებს თავის უფროს უნდა უთხრას რომ აი ნახე ამდენი მე კონკრეტულ кейსს ვეთქვი რომ NGO-ები რაღაც პერიოდი ერთ-ერთ ადამიანს ედგნენ გვერდზე სანამ ეგონათ რომ 1%-ით მაინც შანსი იყო რომ ეს გოგო გამართლებული იყოს სასამართლოზე მაგრამ როგორც კი დაინახეს რომ ვერ გამართლებოდა აი როგორ გაუქრენ იცი უცებ დაიფანტნენ უცებ ეგ არის ეგ თავი. არა, უბრალოდ აი ყველაზე დიდი კრახი ალბათ რაც მაგას მოვიდა მიუხედავად იმისა რომ უამრავი სიკეთეა გაკეთებული და სფეროებს აღარ ჩამოთვლი, თავარი კრახი იყო ის რომ აი პირდაპირ პოლიტიკაში ჩაერთნენ რა უკვე აი ანუ წითელი ხაზები თუ აქვს ბარიერი უკვე დაირყვა რა მათ შორის რა. მაგას არც იზავდნენ ზემოდან რო არ წამოსულიყო მაგათი უკვე თვითონვე ანუ პროცესებისგან რო არ წამოსულიყო ადრეც გახსოვს ჟურნალისტებმა ერთი პერიოდი სცენარო მოაწყვეს და მიტინგი თვითონვე რო იყვნენ ლიდერები და ზოგი პოლიტიკაში წავიდა ეგრევე ღარიბაშვილის თავი უნდა დაგორდესო მად ეგრე იტყო რა თქვა მე არ მახსოვს რომ ტექნიკურ თავრობაში ჟურნალისტმაც გაწყვიტა ეგ ზღვარი რა რომელიც ობიექტურობას უნდა აქვე ხა კიდე ვიღაცები პოლიტიკა ვისაც შემოგაქვთ იმაზე რა ქვია YouTube-ზე და რაღაცა კიდე ერთხელ თქვენთვის ვიმეორებ რომ პოლიტიკა შემოიტანა თვითონ YouTube-მა იმ ვიდეოთი როცა ჩაერთო ამ თემაში და კანონის გაბროცება და თქვენ გეუბნებით აქედან გეუბნებით იქაც ვილაპარაკეთ მე მაგრამ აქედან გეუბნებით რომ ეხლა არჩევნების მერე რო გაიდება შედეგები თქვენ ნახავთ რომ რამდენი ადამიანის წინააღმდეგ იყო ეგ ვიდეო ჩაწერილი და რამდენი ადამიანისთვის არ დატოვეთ სივრცე მაგ ვიდეოდან. მე ხო ვიცახი რამდენი ხარ რომ აი ჩვენთვის არ დარჩა სხვა განსხვავებული აზრის სივრცე თქო თქვენი ვიდეოდან და თქვენ ახლა ამ არჩევნების მერე დაინახავთ რამდენი ადამიანისთვის არ დატოვეთ სივრცე მაგ სიტყვაში რაც მე როგორც გავიგე ბოლო პერიოდში გავიგე რომ 2-3 ადამიანისგან ყოფილა დასპონსორებული და დასპონსორებული კი არა დასაპორტებული და მანდ თემა არის რომ მანდ რაღაცა ვიღაცას თუ ჯერა რომ ვიღაცას შეიძლება დაიჯეროს ვიღაც არ ჯერა რომ მანდ რაღაცას ასწავმა მაყუთია იყო რაღაცამ არა იყო მაყუთი მოკლედ ეგ თქვენი გასაკვირია ჩემი ფრაზა კიდე რომ აი რა უნდა YouTube-ზე პოლიტიკას რა კარგად პოლიტიკა კარგად დააკვირდით TikTok-ზე რა უნდა მაშინ კარგად დააკვირდით ვინ პირდაპირ ამბობს სათქმელს ამას ჩვენ თავზე გულისხმობთ პირველ რიგში და ვინ შეფარვით გიკეთებთ რაღაცა პროექტებს და როგორ გაწვით რაღაცას და იმის ერთი ადგილიც არ აქვს რომ პირდაპირ თქვას თავის სათქმელი რა ბიჭო მაგიტომ მოგვიწია ჩვენ ამ ბრძოლაში მაგარი ბიჭო ისევ მაგათმა ეს უსაშველოების თემიდან ეხა რა ქვია რა ქვია პროჭ არა ბიჭო გმირის სახელი ვთქვით თორე უზდელობა არ ეს მithქვია ეხა ვნახე ანუ მე ხმას ვაძლევ შვიდობას იძახის ის კაცი რა ამდენს ალაპარაკებთ რა ქვია მაგაც მურღულია ხო ეგ იძახის და ისიც რა ქვია ზურაყიფშიძეც არის რომ მე ხმას ვაძლევ ეხა რა ხდება YouTube-ზე შეესიენ ალბათ კოცი ყავდა ყველგან რატის ბარში კოცი ყავდა რატის ბარს ჰა უი სხვათა შორის და ეხლა ვიღაცა რაღაცა ანონსი კიდე შემხვდა ამ ლაშა გელაშვილთან არის კიდე და რა ხდება რატის ბარში იყვნენ უსაშველოები ზოგადად და ეგ მსახიობის მურღულია ძალიან მაგარი ზურაყიფშიძეც არის ამ ახალ ჩემგან აი რა ვიცი აი სხვათა შორის რა ხდება ეხლა შემხვდა იმის რა ქვია ჟანრი ლოლაშვილი ჟაუ ის როგორ არის სანამ სიტყვა ჟანრი ლოლაშვილი ნეტას ხელი ძალიან შენ ხარ პასუხისგებელი სიტყვაზე კი არა შენ ხარ სიტყვის პატრონი და როცა სიტყვას ამოუშვი მე უკვე ის სიტყვა არის შენი პატრონი ხო და ჟანრი ლოლაშვილი რა სიტყვების გაქვთ თამაშებული აი შანსია ბოდიში მომითხოვია არ ვიცი ხო და ჟანი ლოლაშვილის კომენტარი შემხვდა ეხა განცხადება უფრო სწორად ხო იცით თაბაგარი რა ხერი ძალიან ანუ მე ვირჩევ შვიდობასო რა და ეხა წავა ეს კი რა თქმა უნდა დაკენსელება ჟანრი ხო ბატონი ჟანრი ჟანრი ლოლაშვილის დაკენსელება წავა ეხა კიდე რეზო და აბა თქვენის მათ შორის ერთ-ერთი ბოლო წარმომადგენელია იმ ოქროს თაობის რა აშება ერთი ორი კიდე არის მაგალითად ეხლა ჩვენ ხო აქეთ ვლაპარაკობთ მაგას და იქით რა ხდება იცი Jobs G-ს განცხადება ჩვენ ტელეკომპანია იმედის ვაკანსიებს აღარ ვაქვეყნებთ რატო ხალხს всё წავაგეთ სმაო არა ჩემი აზრით წავაგეთ სმაო ტრაგედია და ტრიალი ანუ წაგებაზე კი არა ზოგადად ადამიანის დასაქმება რო უნდა რა მენა და წავაგებინა Jobs-ში იქნებ აი ბიჭო რისი თქვა მინდოდა რეზო გიაძესედო ფოტო რომარ ცხილაძესთან ერთად და იგივე ჟანრში გადის ეგეც რა ვინა რეზო და ბავშვების რეზოსედო ხარდაჭერი აქციიდან რომარ ცხილაძესთან ერთად ფოტო და რომარ ცხილაძე მღერის იმ კლიპში კაცო
ხო უბრალოდ ანუ სურათი იყო ვიღაცისთვის ახალი იყო ხო ხვდები ეგ ყველა ჩემო სანატრელო სპილო ზედმეტ სახელი გახსოვს ის აუ მე ის ტყუილა კი არ გადამიხიათ ეხლა ამ იმას რა ქვია პოდკასტს რა სურათით გადავიღე ეს კადრი უკეთებს ბიჭო ეს რო გაუკეთა იმ კალმა ხო ის კი არ გადამიღია ერთ სამაშტო ტაქსში იყო ეგ ქალი იზო რაღაცა მინდა რაღაცა თვითონ ესე გააკეთა და აუ აკენწლესო აი ეგოს იფხან სუ ეგ მეც არაფერს არ აკეთებ ან მარტო ეგოს ფხანა არის თქვენი საქსიელი მეტი არაფერი თორე რა მე იმაში რა თქვენ ამათი 20-ში არის ხო თქვენი აქცია მანდაც ვიყავი და კარგად ხედავდი თქვენი სახეები როგორ მოდიოდით ანუ როგორ აგიხსნა თქვენ ოპოზიციაში არასოდეს არ ყოფილხართ რა ანუ სინამდვილეში ოპოზიცია აი ხო ხვდები აი შიშის მე ვიყავი მაგალითად და მახსოვს 2012-ში ოპოზიციაში რო ვიყავი რო გადიოდი გარეთ რაზე გადასვლა გჭირდებოდა რა საყენებდი საფრთხის ქვეშ გარდა საკუთარი თავის შენ ოჯახს შობლებს აი ეს ყველას ანუ სიკვდილ სიცოცხლის ამბავი იყო რა პირდაპირ გაგებით და თქვენაც რო შეიკრიბეთ აი იქ რო მოძრავ ანუ არ გეტყობათ არ გეტყობათ არავის რო აი რაღაცაზე აი რაღაცის ქვეშ ან დაძაბულა 2012-ში როგორ ვიყავით იცი ერთმანეთს ამხნევებდით რომ ამ ხელა რაღაცის წინააღმდეგ ვიდოდა იგივე იყო სხვადასხვა 23-ში აქციაზე ზუსტად იგივე მაგიტო გეუბნები 2012 უნდა მოგიწყოთ არჩევნების კუთხით რა თქმა უნდა if შვენიერი იყო აი რაღაც მოიწოდა დღეს თქვა 20 შვენიერი იყო დღეს ითქვა მე მგონი რომ ის არ შეუშვესო რა ქვია ზალიკო ბერგერი კლუბშიო რა კოცი ხარო თუ რაღაცა რა და ეხა ზალიკო კლუბში თუ არ შევიდა მე გვერდზე შევიდო და მეორეში ზოგადად აი ერთი კლუბი ბერგერი ხო ერთი კლუბი ზალიკო აი ზალიკო გამოაკეთე კლუბი კაკი გაიგე და თუ შეხვალ მაიკ უნდა შეხვიდე სხვაგან ვერ შედიხარ ერთი რუმია რუმში არ შეუშვეს რავი ერთ კლუბში არ შეუშვეს მეორეში შევა რა ხო და პრობლემა მაგას ზალიკო უნდა გამოვიდეს ეხლა ზალიკო უნდა გამოვიდეს ეხლა და ის კლუბი უნდა თქვას რომელ კლუბში არ შევიდეს ფაქო რასაც ამოდი რომ ადრე თუ გადიოდი რაღაცა ზღვარს მე უფრო აი შენი ხანდახან მიმართავ ხოლმე რომ აი ვიღაცა თქვენ ხო ანუ მე პირიქით მინდა იმ ხალხს მიმართო ვინც ჩვენი მოკავშირე არის და ჩვენ აზრზე არის და იზიარებს ჩვენს სოფხედველობას ხნედი ყავით ხნედი ხო ადრე თუ მაგალითად თქვენ მაგალითად პატარები იყავით და არ ქონდათ ეგ განცდა და ვიღაცას უწევდა სიკვდილ სიცოცხლეს შორის რაღაც ზღვარზე გაიარა და მანდე მოქმედა ეხლა არის რომ აი ისა რა ქვია დაკენსელების პოლიტიკა და ხო მაგარი ფეხებზე კიდე ანუ მე რა მაქვს იცი გავლილი რომ რა დაკენსელება აუ იცი რამდენი კომენტარი მომწერეს მე შეიძლება shift delay-ით ანუ აზრი არის მე მინდა რომ ზალიკოს მიმართო ზალიკო ერთ რაღაცას მოგიყვები ესე 2012 წლის ოქტომბრამდე იყო ერთი კლუბი სადაც მე არ მივდიოდი ჩვენ იმიტომ რომ ეგრე გვითხრეს რომ რა მოხდა არ შეგიშვებთო იმიტომ რომ შეიძლება რა არ მოხვიდეთო მოკლედ ესე გვითხრეს რა მაგ კლუბში არ მივხვდე შემოგვითვალეს რა ხო შემოგვითვალეს რომ მოდი არ მოხვიდეთ ამ კლუბში საერთოდო ხო და 2012 ოქტომბრამდე და 2 ოქტომბერს დიდი სიხარული მაგ კლუბის დირექტორი ვიყავი მე ანუ 29 სექტემბერს სადაც არ მიშვებდნენ იმ კლუბის დირექტორი მე ვქვა თუ რა რაღაც მომენტში იყო კლუბის ხელმძღვანელი ვიყავი მე ესე იცლება უცებ სიტუაცია კრეატივ ხო არა მართლა ვიც ვიყავი რა ყველა ფაქტობრივად ისე მოხდა რომ ამ პერიოდში ხშირად დავდივარ კლუბებში რა ისე მიეწყო და მე ჯავაბ თქვი ჯერჯერობით ეგეთი შემთხვევა არ მქონია რომ სადმე არ შემიშვეს რომ აი შეკოცოდა რამე ეგეთი არ მქონია რომ არ მქონია ხო პრობლემები და იქ შიგნითაც არავის არ უთქვავს რამე უკმაყოფილება არავის არ გამოუხატავს ჯენზიც ყოფილა და ალბათ იმიტომ რომ იციან რომ შენ ახლა ის აგაკ რა ქვია ის თმენის ვალდებულება არ აგაკ ალბათ და ანუ შეიძლება არ უთქვას მაგრამ მე მოგწერდა არა თან ერთი ეგ და თან რაღაცი ანუ ერთი რაღაცა შეიძლება თქვა ეგეთი რაღაცა რომ თქვა ჩვენ ახლა ვერ გეუნებით მოდი ჩვენ თვითონ ვატაროთ დაფები რო დაგვიწეროთ დაფა არ ვიცი მაგრამ ისე მოხდა რომ ამ ეხლა რა სიტუაციებსაც ვიხსენებ ერთ კლუბში რაღაც ერთ მეგობართან მეორე კლუბში მეორე მეგობართან ის ძიუდოისტია ის და ეთყობა რაღაცა აი მთლად ისე ვერ გაბედეს ალბათ არ ყოველ შემთხვევაში მე რას არა მე ზოგადად ქონია მომენტი არავის არ ქონია ვიღაცამ თვალზე გეტყვის რაღაცას რავი არა მე ხო ეხლა თუ თვალზე არ მეუნები აბანოდის მეუნები ხო ხო და რავი მე არ ქონია მომენტი რომ კლუბში არ შევუშვივარ მაგრამ არ შევუშვივარ მათ რა
რაღაცა ნასვამი ვიყავი ან რაღაცას სადღაც არა ზოგადად ჩემი ცხოვრების მანძილზე ყოფილა რაღაცა ანსაცმელი არ მოეწონა რაღაც მაგრამ იმის გამო რომ შენ ზმაო იმას აძლევ ხმას და მაგიტო კლუბში არ შემოხვიდე ეგ არის ფაშიზმი ეგ არის აი დარკრუმი რა ეგ არის ფაშიზმი სივნელი არის ეგ ეგ არის ფაშიზმი და იმას ზალიკოს უნდა და დარკრუმში ალბათ მაგრამ აუ ნეტა საჩედი ზალიკოს უნდა დაურეკო აუცილებლად გითხო რომელ კლუბში დაიდოს სახელი ზალიკო სახელი და ინტერესოა რომელ კლუბში ანუ რაღაც პოლიტიკური კლუბია აშკარად რა ხო და უნდა ვიცოდეთ ანუ ნაცების კლუბი და ეგრე ქვია არის რამე იგულება ნაჯახსენა მე მგონი ხო აბა ბასიანზე არ შეუშვია თორე 1000 ჯერ არის ნამყოფი ბასიანზე არ შეუშვეს ზალიკო ბერგერი რას მოვესწარი ისე მე დამოვწა ის რა ქვია მაგ კლუბს უნდა უჩილო იმიტომ რომ იქვე ვცხოვრობ და ძალიან ბასები ძალიან მაწუხებს და უნდა დავათხოვინო ერთი თუ რაღაც კანონს ხდება ხო ბარე რა მაინტერესებს ეხლა რემონტი ვარ შემდეგ პარასკევს ვარ მოსასწრაფო ხო და რემონტი ვარ დინამოზე ბასიანი მაინც გუგუნებს თუ იცით რიონი ზანზარებს და ბასიანი არის თუ გუგუნებს ბიჭო ისიც თქვათ რა ჯაბაკილაძეზე რო გაავრცელა ვიღაცა რა მოხდა არ ვიცი ბიჭო ჩემი ეხა აი დაჟე არ ვიცი არც მინდა გამეორება რა არ გვინდა ანუ როგორ შეიძლება რაზე მიდიხართ ანუ არ ის გამო ვერ გავიგე ხო და მე ჯაბას ის ვნახე მე ვიდეო რომ იმედი მაქვს რომ ლაპარაკობდა იმას კანონზე რომელიც აკრძალავს ფეიკებს და რა აბა შემდეგი კანონი რა იქნება შემდეგი რუსული კანონი რა იქნება თუ ავტორიზაციით იქნება თუ ხდებით შემდეგი რუსული კანონი რა იქნება მაგრამ ჩვენ თუ გვაქვს მაგის უფლებაა იმან მოწეს ძალიან მინდა რომ მერაბდვალიშვილის მაგაცმა რა ზუკერბერგმა იმასქნას ეგ ამბავი რომ არ შეიძლებოდეს თორე მაგაზეც ბიჭო რაღაც სერიოზული ხდება ხო ეს გოგო გოგო რო დაიჭირეს ვიღაცა ხო თქვი ეს გოგო რო დაიჭირეს ახლა ვიღაცა თელი ეს რო ებარა ვისაც თუ ვინმეა დაბლოკილი ჩვენ მხარეს ყველა მაგის დაბლოკილი რო არის და იქით ამ მხარეს რო არავინ არ ყავს დაბლოკილი და ძალიან დიდი სიები და რაღაცებია არ ვიცი კი გამოა იქ ზედაპირზე ამოყვინდა დაჭერაზე გამახსენდა კოლცენტრი რო გაახარე ხო მაგას ვიძახი კი კოლცენტრის თემა არის და ანუ ძალიან მორალებზე რო გვესაუბრებოდა კამანდა 1-2 ცნობილი სახეც ვიხილე იქ მართლა ბიჭო ვინ მორალე ხო და ძალიან მორალებზე რო გვესაუბრებოდა კამანდა უცებ გააძრეს კოლცენტრში ტიპები კაროჩე აი ეს მორალისტები იმას პენსიონერებს რო აყაჩაღებენ ქვია აბა რა ქვია ანუ ატყუებენ და მოსყუებით აყაჩაღებენ არა მან თემო იცი როგორ არის ეხა ეხა რა როგორ არის მაგაზე აჩაღობა არის იარაღის გამოყენება ჯერ მოდი იმას ხენ ძარცვა უფრო ძარცვა ჯერ მოდი ახსარებაზე წადი მოინანიე მე იქ წადი აქ წადი ცოტა იმას ხენ კიდე უფრო შორიდან იწყება მოდი ჯერ გადაივლე დაივარც ჩაიჯვა მე მოდი მებაზე მიდი იქამდე რომ გჭირდება ახსარება მე მიდი ახსარებაზე და მე ის მაო აბა ეხა თან კოლცენტრში მუშაობდა თან მორალზე მესაუბრები რა ანუ არ გამოვა რა არ მინდა რანაირად თუ არ ეგზაქტად ეგ ვიდეო რანაირად წამოდი კოლცენტრიდან რა დატოვე ესე საჯაროდ თქვა აღიარე რომ აი კოლცენტრი თან თქვი საჯაროდ თქვი ამ ტელევიზია მე ვისაუბროთ შენ შემოგევრო შენინაც არა დანარჩენზე მე ვიყავ არის თემო არ არის ეგრე წამოდი არ არის ან წამოდი ან ტელევიზია გახსენიც და რა დაასაქმე ხალხი კოლცენტრი და ხო და მეც ვფიქრობ რომ ისა რა ქვია აი ხვალ არჩევნებია უკვე და მაგრამ ყველა სერიალს ლის თავზეც გავიარე არჩევნების მერე სასამართლოების მთელი ის იწყება ერთი არის რეჟიმის გასამართლება მეორე არის 2008 წლის ომის სასამართლო და მესამე არის ბოლო სიტუაციებში აი ზუსტად აი ბიჭო ეგ არის ძალიან საინტერესო რა რომ ერთი სასამართლო იქნება კიდე აი ბოლო პერიოდში მომხდარი არეულობის ცდილობების გამოძიება ოღონდ როგორ იცი რომ ანუ აი ეს NGO-ების მიერ ჩართული ფულის აი ეგენი რა ანუ აგენტების რა აგენტური ქსელის გამოვლენის ხო და აი რომ გამოვლინდება რომ ვიღაც აგენტებს უჭერდით ხარს და ისეთები წერდით ვიდეოებს აი მე რა შვებით აი ვიც ფული აიღეთ მაგაში ოღონდ იმას კიდე უფრო ისეთებს რო აი ფულის გამო მაინც გააკეთეს და აი ვიც რაღაცა მორალურად აი შეიძლება ზოგმა მართლა არ იცის რა არ გონია ეგეთ ტიპის რო იყო რომ აი ვაფშე ვერ ხვდება კი გასუწეგან იყო ხო მართლა გეუბნები და სანამ პოდკასტი ხო ვერ ხვდება რა აქამდე არ ჯერა რომ ეგრეა და მართლა რომ მე რო იქნება ალბათ აი მაგას დააბრუნებს ხო არ ცოდვა მაგრამ ცოდვის ფასი და არ ცოდვა არის მაგაში გეთახვები ოკეი კი ბატონო მაგრამ მართლა არ ცოდნა კი ბატონო მაგრამ მე რა ხდება იცი კაკი ნახე
შენ რაღაც არიცოდ და დრო რო გავიდა და ეხლა რო იცი, უნდა გადაგა. პასუხისმგებლობა გაქვს. უკვე იცი, ხო? შენ უნდა გაათვისნობიერო რომ შენი სიტყვით სულ რო 100 კაციდან ერთი მაინც გადაგებირებინა, იმ ერთზე პასუხისმგებელი შენ ახარ. შენი სიტყვით მოხდათო ეგ. არც ოდოა, მაგრამ არცოდნის შეგუებაც სოდვა არის რა. რომ აი არცოდნა მე არ ვიცი ძმაო და გაგებაც არ მინდა. სადღაც უნდა ეძიო რა, სადღაც უნდა რაღაცა წაიკითხო. სიბრიყეში არ უნდა გადაგივიდეს თორე სიბრიყე უკვე ის აღარ არის, ეგრე აღარ არის. მაშინ გამოქვაბულში უნდა დაჭდე და გავიგე. არცოდვა აღარ არის სხვადასხვის. არც ბიბლიურად. ანუ ერთი არჩევანი რო არის დღეს სიტყვაზე ვფიქრობ და არჩევანი რო არის. თუ დამუღამებული გაქვთ ეგ რა იმის. ისე რომ დაწერო რა ეს. არჩე? ვანი. აუ, მერთო ჩემი. იმიტომ რომ ერთი არჩევანი გაქვს. მოდი ჩვენ სარეკლამოში და ყველაზე კარგი სლოგანი. და შორის მაგაზეც მინდა საუბარი, მე დღეს არჩევანსაც ვაკეთებ და ხმას რო ვაზრებ შვიდობას და კეთილდღეობას და ღირსებას. ანუ ერთ-ერთი რის გამოც ვაზრებ ხმას, ეს არის რომ შემდეგ არჩევნებზე გქონდეს არჩევანი რა, გულისხმობ რომ ანუ პოლიტიკური კარგსა და უკეთეს შორის. არჩევები რო გქონდეს. სივრცე უნდა გასუფთავდეს სიბინძურისგან და ანუ სპექტრი შეიცვალოს. სუფთა ახალი თაობის პოლიტიკოსებს, ახალ პარტიებს მიეცეთ შანსი, რომ ანუ შემოვიდნენ რა პოლიტიკურ ასპარეზზე, რომ ეს გაწმილებული ადამიანები, ვისაც თქვათ, გასაგებია, რომ ვიღაც შეიძლება არ მოგწონდეს, მაგრამ ანუ მაინც მაგის მიუხედავად სხვა არჩევანი არ გაქვს, იმიტომ რომ მეორე მხარეს ისეთი ადამიანები დგანან, რომ ანუ პოლიტიკურ სივრცეს აბინძურებენ ზოგადად და არავის საშუალებას არ აძლევენ რომ შიგნით შესვლის და სიახლის შეტანოს. ხო და ერთ-ერთი მიზეზი რატომაც ვირჩევ მე მშვიდობას, ღირსებას და კეთილდღეობას არის რომ ანუ ეს ამბავიც უნდა მოგვარდეს და დაალაგდეს რა და მე მჯერა რომ ეგ ამბავი მოგვარდება რა. მართლა მშვიდობაზე ის აი ხო არის რომ თახვდებით რომ ევროპა ორივე მხარეს გვინდა მაგალითად ჩვენი საქმით თქვათ გულისხმობ რომ ეს მხარე, ანუ ქართულ ოცნებას გულისხმობ და მეორე მხარე უბრალოდ სიტყვებით რა. ამობენ რომ ევროპა ორივეს გვინდა, მაგრამ შვიდობას მარტო ჩვენ ვამბობთ. იმათგან გაგიგიათ ვინმე შვიდობა. ბიჭო, აი წეგანაც ხო გითხარი. იმასაც არ იძახია რომ არა, ჩვენ ომს არ ვაპირებთ. ანუ არ არსებობს ეგეთი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი, რომელიც იძახის რომ აი ესე რომ იძახიან ომიო. ჩვენ საერთოდ არ ვაპირებთ ომს. ხო და მეც არ გამიგია. ერთი ეგეთი არ გამიგია, ერთი ეგეთი. არავინ არ იძახის რომ შვიდობას შევინარჩუნებთ და ისე კი არა, ომსაც არ ვაპირებთ. ანუ ნახე მე მე ვარ პოლიტიკოსი და შენ ხარ ჩემი მოწინააღმდეგე და შენ იძახი რომ აიჩეთ შვიდობა. არა ომს, შვიდობა და მე ხო ვიტყვი კაცო, არ ვაპირებ ამ ომს და ეს მაბრალებს რაღაცას. არც ერთი არ იძახს. ხო და ანუ ესე იგი მართლა ომი უნდათ, მართლა უეჭველი. ეგ ხო ფაქტია რა, იმიტომ რომ ერთი ადამიანის განცხადება არ მახსენდება. მასაც აკეთებენ თავისი აი ეს მარაზმი მოცემულობებით და მარაზმი ჯგუფებით და რა, მარაზმი გენმოდიფიცირებული ხალხით, არის რომ უნდა დაგცილო, მშვიდობა უნდა, მშვიდობა ყوار გინდა შენ. აი რაღაც აი ამაში გადაიტანეს, ამას მშვიდობა უნდა რა, მშვიდობა. აუ მაგარი იყო იქაც ინტერვიუზე. დაადებენ მუსიკას და ამათმა შენება. მაგრა იყო. შენება, ადრე თვითონ ვაშენებდნენ 4 ჯერ ხსნიდნენ და ეხლა დაადებენ მუსიკას, ამათმა ისევ შენება და კრუხუნებს დაადებენ. ხო, აი, ეგრე. არავინ არ იძახის რომ მე არ ვიომებ. ამირჩიეთ ხალხო, იქნება ჩემი არჩევის შემთხვევაში მშვიდობა და არანაირი ომი არ უნდა საქართველოს. არავინ მაგას არ იძახის. იმიტომ რომ ფაქტი სახეზეა რომ ევროპას ორივე მხარე ვიძახით რა და ამ შვიდობას მარტო ერთი აბა თუ ეგრე არ არის სად გახსენდებათ ამ მოიღეთ რომელიმე ერთი პოლიტიკოსის განცხადება რომ აი შვიდობა ისინი რომ ამბობენ ჩვენ შვიდობა გვინდა რა ვიცი მე ვერ ვიხსენებ პირიქით სამოვიღეთ უნდა ვიომოთ აბა რა ეგეთი ბევრია უმეტეს შესაბამისად ანუ აი ვინც მაგას ხმამაღლა იძახდით აბა რა უნდა ვიომოთ აი მაგას იცი ვიღაცები რას ვერ ხვდებიან აი ჩვენი შემხედვარე რა აი ჩვენ სამნი ბიჭებიც კიდევ უფრო შეიძლება ადრიდან ანუ 2012 წლიდან ვართ მაგ ამბავში რა ან მაგ ბრძოლაში იდეურ ბრძოლაში 2012 წლის 5 აპრილიდან ხო მე 1 სექტემბრიდან მე მგონი და მე ოქტომბერში იყო ანუ 2012 წლიდან ვართ ამ რაღაცა იდეური მასში და ну კი გაიმარჯვა მაშინ ქართულმა უცნებამ მაგრამ ისინი ანუ არსად არ წასულა და იგივე ბრძოლა მიმდინარეობდა იგივე პროპაგანდა მიმდინარეობდა და ამ 12 წლის მანძილზე ისწავლეს თუ არა
მათ ანუ ამ ბნელ ძალას გულისხმობ ისწავლეს თუ არა როგორ გადარჩენილიყვნენ და უფრო გაედგათ რაღაც მხრივ ფესვები და ამიტომ არის რომ ეს ბრძოლა არ დამთავრებულა და ერთადერთი პირობა რაც არის ესე ვთქვა და ითქმება რომ ეხლა არის შესაძლებლობა სწორი არჩევანის გაკეთების შემთხვევაში რომ ამას დაესვას საბოლოო წერტილი და ეს ბრძოლა მაგ კუთხით და საქართველოს რაღაცა შიდა რომელ ქართველს უხარიან ზოგადად რომ აი ეს ის არის და ეს ის არის და რაღაცა იდეების და შეხედულებების გამო რომ ადამიანები მე ვიცი უხარია გამარჯვებას არეუნებიან და ზოგმა კი მე ვიცი რომ ქართველი რამდენად არის მაგრამ ხო არ ვიცი რა ცნობიერი აქვს მაგრამ ეს იცოდე და მაგას რომ ადამიანი ზოგადად ჩვენ რო ეხა ისეთი ტიპები ყოფილიყავით რომ ვა ბრახ და ვა ეხა გავიგე ბიჭო ესენი რას უჭერენ ანუ ყალბი ვიქნებოდ ანუ 2012 წლიდან სიყალბე არ ყოფილა ნაღდსვით არის ის გჯერა რა ცნობიერითაც ვარ და როგორი ახმაც გვაქვს ქვეყნის ოჯახის მშვიდობის ეგრე მივყვებით ბოლომდე და აბა თქვენს დაფიქრდით მაგ ყველაფერზე რაღაცას ხო არ გვტენით უკვე დაფიქრებულები არიან რაღაც კუთხით მოახდინეს ამ ომის რომანტიზება აი ჯენზის მე მივხვდი რა რატო აქვს სწორება ჯენზიზე იმიტომ რომ აი სწორამე სიძახი ხა ჯენზის არ უნახავს ომი ეს ერთი მეორე რომ უნახავს აქციები მაიცა რომანტიზება ამ ომის და აი გონიათ რომ აი ფილმებში მეორე კიდე დასაკარგი არ აქვს და მეც ვიყავი ჯენზი რა ანუ ჯენზი რა დასაკარგი ვაფშე სხვანაირად ლაპარაკობ როცა ცოლიშვილი არ აქვს აი აბსოლუტურად სხვანაირია შენი განცდა ჯენზის შვილები რო არ ყავს სხვანაირად ხარ რა აი მიშვებული ხარ უფრო და აი ვისაც შვილები ყავს სხვანაირად უფრთხილდები მომავალს ზოგადად რომ სხვანაირად უყურებ მათ ძალიან დიდი სხვაობაა ამიტომ ვისაც არ ყავთ შვილები და ოჯახი ვისაც არ აყავთ რაღაცა მეტი დაფიქრება გმართეთ იმიტომ რომ უნდა შეხვდეთ ადამიანს ჯენზის გასაგონად მინდა თქვა განსაკუთრებით რომ ანუ თუ ომი იქნება ანუ თქვენ ეგ არ გინახავთ არიცით რა და ძალიან რომანტიულად უყურებთ მაგას ანუ არაფერი არ ანუ ჩათვალე რა TikTok-ი და რა კომპიუტერი რა კლავიატურა და რა ვაფშე რა საჭმელი ანუ პოსტია всё ანუ ვერ გაუძლებს ჩვენი ქვეყანა ნახე ანუ შანსი არ აქვს ანუ ეგ არის თავარი ბაზა 3-4 დღე გავიტანთ რა თავარი საძირკველი რაზეც შენდება ქვეყანა ესე 3-4 დღე გავიტანთ რა ხო და მე წეში გავალთ ბიჭო იმათ რა ენაულებად იმათ ეგეთი გეგმა ქონდათ მაგრამ ჩვენ ვიცით ინფორმაციის დონე ნახე რომ ოფიციალური მაღალი თანამდებობის ტიპი მოდის და მიდი რა 3-4 დღე რა იმას აქ შებეროთ და მე შეხვალთ მე დღეებში ბიჭო და მოგამარაგებთ რა ყველა ხო არ დაიღუპებით მაგაზე არავინ არ ლაპარაკობს ბიჭო ანუ და ის მოიტანეს გეგონება კაცის რძე არავის არ უხსენებია დედამიწაზე თითქოს არავის ანუ მაგათი ხოდიც ეგ არის რაც ყველაზე მეტად დაფარული აქვს და რაც ტკივად იმაზე უნდა დაგცინონ ეგ არის ეგ ხოდია ანუ ბევრჯერ სხვა რაღაცებზე შემიჩნევია რაც 2018-ში სასაცილო იყო დღეს მოცემულობა გვაქვს უკვე ეგეთი თემო ესეთი რამე მაგარი თქვი რომ ომის რომანტიზება მოახდინესო მაგრამ აი ომამდე მისასვლელი გზებიც აი ყველაზე დიდად კიდე რისი რომანტიზებაც მოახდინეს ეს არის აქციების რომანტიზება რა ომამდე მისასვლელი გზები უნდა ხელისუფლებაში მოვიდნენ რომ ეგრევე ომი გააჩაღონ ანუ ახალგაზრდა ტიპი ხარ აი რაც მართლა ხო ბევრმა არ იცოდა ვაფშე რის გამო რა კანონ პროექტს რუსული იყო თუ ამერიკული იყო რო ვერ ფარა იყო თუ რაღაც ხო შეეკითხებოდი მაგრამ როგორ იყო იცი აი რაღაც სათვალე უნდა მოგერგოთ ესლი რაღაცა ის ქონოდა რაღაც ბენდენა წაკრული რაღაცა და აი ცეკვით დამარცხებული თუ აი რაღაცა აი მაგის რომანტიზება უფრო ხდებოდა და ალბათ რავი ეხლაც რა ელოდება ქვეყანას იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ რომ მაგაში მიიღებს წამოვა ისევე რაღაცა ისინი ჩემი აზრით ძალიან ბევრი ფული დახარჯა მაგაში იმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა რომ TikTok-ზე ყოფილიყო რომანტიზებული რაღაც სასტავი იყიდეს რა ფული გადაუხადეს და დანარჩენი უკვე მიება როგორც წესი რა ლოკომოტივი უნდა გაადო დანარჩენი ვაგონები თავისი ჩაგებინებათ თან ეს უკრაინის მაგალითზე რომ ეს TikTok ომი რო გაიჩიტა ხო ერთი პერიოდი TikTok-ზე რო იბრძოდნენ ხო ესენი აქედან ისინი იქიდან ხო რა ხდებოდა ანუ როგორც თამაშის ვიდეოები დევს ეგრე იყო ნამდვილი ომის ვიდეო ეგრე იდო ომის ხო და აი რასაც ვიძახი რომ არჩევნების მერე რო იქნება სასამართლოები ეგენი ყველაფერი დაიდება სხვათა შორის ვის რამდენი გადაუხადეს რაში რომელ TikTok-ერას რომელ ინფლუენსერას და რომელ ვითომ ცნობილას რომელსაც აი რაღაცა დავალებები ქონდა და გვიზიარებდა რომ აი ახლა მე სპეცნაზის იმიტომ რომ მე პირადად მაინტერესებს ზოგადად რა მე სულ ვიძახი რა რომ რაღაცა მეიდანზე რომ მიდის ლაპარაკი და რაღაც აი რაღაც ვიცი ვისი ის არ უნდა იყოს რა ქვია ინტერესში ბიჭო
12 წლის წინ რაღაცა გაქვს რომელიღაც ქვეყანაში გაკეთებული და იგივეს მოწყობა რომ ჩემთან გინდა თქვა 12 წლის მერე თუ რამდენ 10 წლის მერე და საერთოდ არაფერს რო არ ცოტა. ეგ ხო წინა სერია. რაღაცა კრეატივი ჩართე რო ცოტა რაღაცა შეცვალე. აღარ მინდა ეს მოვიდა შუქი ჩვენთან მოვიდა კაი. მოვიდა აგა შუქი რა. არა მე დაიზარა თემა იქ ვიღაცა გოგორო აი მაინც და მაინც იმ დროს ჩდება უსები ფოტოგრაფი დაგეგმილებს რომ ანუ ეგრე მარტო ხო და დაეზარათ ფაქო იმიტომ წინა ხო იყო ფერადი რევოლუცია ხო ჩვენთან იყო ვარდები და უკრაინაში იყო რა ერქვა აკაური არასამთავრობოები ატყუებენ რომ აი ამას გავაკეთებთ მაგარი ფერადი რევოლუცია აი ნახოთ ერთი არჩევნების მერე როგორ დაგაფინანსებენ ჩვენთან იყო ვარდები მე იქ უკრაინაში იყო მაგრამ დაგიბრაზდებიან აი ნახოთ ერთი და თუ კიდე დაგაფინანსათ დასავლეთმა თქვენ მაშინ დასავლეთი ყოფილა მაგარ ჭკუა თქვენ რასაც ოკეი მაგას არავინ აუკია ჩვენ მაგას მე ამასობაში ჩემი აზრით ჩამომიყალიბდა და მინირებულებებით რაც ვართ სხვანაირად მე არ წარმომიდგენია რა თავში არავინ არ მინდა რაღაცას ესეთიც მირთყავდეს და ესე თუ არ კენი ეგრე ძმაო ამას არ ვიზავთ ეგრე არა მიმიღე როგორიც ვარ ისეთი ჩემი იდენტობით და კულტურით არ მაინტერესებს ხო და მე რას ვფიქრობ იცი რომ ხარ მაიმუნი მე ვარ ადამიანი დასავლეთშიც ხო არიან სხვადასხვა ძალებიც რა იმათაც ხო აქვთ თავიანთი პოლიტიკა თავიანთი ოპოზიცია პრობლემები ხო აქვთ თავიანთი იქაც არჩევნებია მალე მე მგონი თუ არ იყო იქაც ის ბნელი ძალები ანუ იქაც იქნება რა თეთრი და შავი თქო რა მაგის თქო იქაც არსებობს თეთრი და შავი და იქაც იმათაც თავიანთი თემები აქვს და იქაური შავები აფინანსებენ ამათ რა თორე ანუ მე ქართული ლიბერალიზმის თემა არის. ანუ მე მგონია რომ კარგი ტიპები იქაც არიან რა და ყველგან არიან ზოგადად კარგი ტიპები და ესე ცალსაღადაც არ მინდა რომ დასავლეთი მონსტრია თუ რაღაცა ეგრე არ გავიგოთ რომ იქაც არიან ბნელი ძალები რა. ხო და აი უბრალოდ აი ხა არჩევნებით უნდა გავიგოთ აი რამდენი არიან რა. მოკლედ მე კიდე აი ამ ძალიან ხშირად ვფიქრობ ხოლმე ზოგადად ანუ ეს tweet შეფასების და tweet გამორკვევის პროცესი რომ მიდის ხოლმე ადამიანში რა და ანუ ესე პოლიტიკურად ესე აქტიური და ეხლა დღეს როგორც ვარ ალბათ მართლა 2012-ში ვიყავი ეს შინაგანადაც რა ხო და ფიქრობდი რომ რატო რა მანამდე რა არისო ეს პოლიტიკა თუ რაღაც მაგრამ მანამდე ალბათ ეს სიკვდილ სიცოცხლის არის რა რომ აი დღეს არის ანუ იმენა სიკვდილ სიცოცხლის თემა რომ ომი გინდა თუ მშვიდობა ანუ მაგან ზამბური ადამიანი მოხდა ნუ მაშინაც ეგ იყო რა ან იმენა ვიუპებოდით ყველა ციხეებში კლავდნენ გვაუპატიურებდნენ ანუ სიკვდილ სიცოცხლის საკითხი იყო მაშინაც რა და ხო და ერთი რამე არ დაგავიწყეთ კიდე ჩვენ რომ აქეთ ვართ ხალხი რომელიც იმ რეჟიმის წინააღმდეგ ვართ წასული რა ანუ იმ ოღონდ თქვენ რო რეჟიმს ეძახით ეგ რეჟიმი არ არის აი ჩვენ რეჟიმის წინააღმდეგ ვართ წასული ყველა თავისებურად რა ზოგი ისე და აქეთ ეგ ხალხი ვართ რა და ამიტომ ცოტა ფრთხილად იყავით ეგეთ თემებს რო ეხებით იმიტომ რომ მე ძალიან ჩვენი ნებისმიერი ანუ მე რო ისა რუსთავერდან წავედი GDS-ში ზუსტად ვიცოდი რას ვაკეთებდი რა და რამდენი ადამიანის სიცოცხლეს ვდები სასწორზე ზუსტად ვიცოდი და როგორ იყო და დღეს შენ რომ მიდიხარ იმედიდან ისე მიდიხარ არავის იცი რომ არაფერი არ მოგივა და შენი საქმე იმას რა ქვია თავდაცვის მინისტრად ედება იმას რა ქვია მაგიდაზე ზუსტად იცი და მოდი რა გეხვეწევი არ გინდა რა ეს რა ქვია ხო და სხვათა შორის მე ძალიან დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი ხა ისეთ მდგომარეობაში რომ არ იყოს თქვა პოლიტიკურად ესეთი სიტუაცია და საუბრობდეთ რაღაც ჩვენ კლიპზე რაღაცა იმაზე თემები იყოს დიდი სიამოვნებით შემდეგი იქნება ეგეთი ხო და მაგას რა ჯობია უბრალოდ ეხა არის ესეთი მოცემულობა და სადაც საჭიროა საჭიროება ქვეყანას იქ ვართ რა და მე გამბავია რა ძალიან მარტივად იხსნება რა ბიჭო სხვათა შორის ერთმა კაცმა მითხრა რომ ეს ხანდახან აი დაცინვაც კი არ არის ეგ უბრალოდ შენ იმდენად ინტელექტუალურ რაღაცას ხუმრობ რაღაც მხრივ და ის ვერ იგებს შეიძლება ეგრე მიიღოს დაცინვა თორე ხო დაცინვით არავის არ დაცინვით უბრალოდ ნა ვიხუმროთ იმიტომ რომ იუმორისტები ვართ ჯერ პირველ რიგში აქედან მოვდივართ ზოგადად ამ სფეროში რასაც თქვენ ხო და შემდეგ არასდროს დაუბრუნდებით იმას რა ქვია კი ბევრი ახალი აი ხლა თითქოს რაღაცა აქამდე გაყინული იყო რაღაც სიტუაცია ყველა არხი თითქმის რაღაც ახალ პროექტებს შეიძლება ბევრიერიდება რაღაც არ იწყება მაგრამ ამ ყველაფრის მერე რო ჩაივლის ამოახალი ფედრეკვესტები დიდი ენერგიები დაგიბრუნდა არ დავინახო ფედრეკვესტები კი არავინ დარეკოთ ახალი ფოლოვერები ამოვლენ აი გეუბნებთ არ დარეკოთ ფოლოვერები მოდის როგორც ტრენდი ნარიმანიძე იტო ხო და მოკლედ კიდე ერთხელ მინდა 23 დღე რო შევაჯამო დილით ავდექი
ბორგავდი იმჟავო მაგარი თქვა დავასწარიო იმას მაღვიძარას და მე ველოდებოდი როდის დარეკავდა მაღვიძარა. მაღვიძარა გააღვიძა. ჯაო მაღვიძარა გააღვიძა. იმიტომ რომ პასუხისმგებლობა მართლა დიდი იყო ამდენი ადამიანი აქ 2 თვლიანი რა ქვია პასპორტით. ჰა? ტრანსპორტი ხო? და იქ რაღაც სანერვულო იყო რა თქმა უნდა დილისა 11-დან შეგხვდებოდათ ნიუსი რომ ამდენი 2 თვლიანი ტრანსპორტის მქონე ადამიანი შევიკრიბეთ. დავიძარით მთელი ქალაქი მოვიარეთ გადასარევად ყველაფერმა ჩაიარა შესანიშნავად მე იქ ხალხის რამდენი ხალხი იყო მართლა მე 2012 გამახსენდა მართლა ვიძახი გულწრფელად და მანამდე სანამ ჯერ ამ ბაიკერების აქციას ეგრე არა უაროთ გვერდი თქვათ კიდე მადლობა უთხრათ ბიჭებს რომ ესეთი ანუ რას გულისხმობს რომ ორგანიზება თავისთავად მოხდა რა იმიტომ რომ ეს გაცნობიერებული რო იყო და ყველა ჩვენგანმა რომ ვიცოდით რას ვაკეთებდით რაღაც ანუ ერთი შემთხვევა არ ყოფილა ერთი რაღაც გაუსვა ამდენი მოტო წარმოიდგინე ანუ რავი ძალიან ბევრი მოტო რომ ერთმა ანუ ერთი გასმა ნამდვილი რაიდერული გასეირნება ანუ ერთმანეთის უვლიდით უფხილდებოდით და რაღაცა ის იყო რა შინაგანი ძალა იყო რაღაც და მე ერთ ადგილზე რა ბენზინი გამითავდა ეგრევე მოვარდა ბიჭი წავიდა მომიტანა ვა მე ერთმა არ იქოქებოდა და ეგრევე მეთქი რა მე მიყურებ ანუ ეგეთი კომუნიტი იყო დახმარების ის მაგალითად ეს ყველაფერი იყო აი თავისთავადი რაღაცა გულიდან წამოსული და მართალი ხარ შენით რო გაგეღვიძა დილით და აი მოხვედი დიდი სიხარულით ეგ ამბავი იყო. ერთად შევიკრიბეთ, დავილოცეთ, ერთი კარგად, დავილოცეთ კიდევაც ჭიქებით მივაჭახუნეთ, წავედით მე თავარ აქციაზე, შეკრებაზე. აუ რამდენი ხალხი იყო მართლა და ის კადრი როგორ გაასწორა იქ. ზოგადად იქ მაგრამ რომ ყველა მაანთეთ რო ავანთეთ რა ისე რა ქვია. შუგე ერთმანეთს რო გადავხედეთ და კიდევ უფრო ზღვასავით რო გამოჩნდა ეს სითეთრე. შუქის და კიდევ უფრო მეტი ენერგია წამოვიდა და ბოლოს ყველაფერთან ერთად რომ სცენაზე ბერაც გამოვიდა და კულმინაცია აბა ხო და ბერაც რომ გამოვიდა ერთ-ერთი ჩვენი ძველი ძმაკაცი აი ძველი ჩვენი ანუ მეომარი მწერს ბიჭო ხო არ გადაობ ცრემლი მომადგაო ანუ დაბრუნდა ტიპი ეგრევე 12-ში დაბრუნდა ეხლა მაგით დაიწყო და იგი ხო და ბერაც გამოჩენა ძალიან ემოციური იყო ჩვენთვის აი მართლა დროში მოგზავ დროის დიდი ხანია სცენაზე არ გაურეკავს ესე თქვა ის გამახსენდა რა 2012 და ეს მთელი ეს რა ქვია რა საარჩევნო კამპანია ასე ვთქვათ ბერას ტრეკზე დასრულდა რა იმიტომ რომ 2012-ში ბერას დიდი წვლილი მიუძღვის ბერას თავის ჰიპ-ჰოპით ზოგადად მაგამბავში რა და ძალიან რუბელ რო იმალებოდა ის ჩემთვის როგორც აი რიგითი ამომრჩევლისთვის ქართული ოცნებისა ეგრე იყო და მე იქიდან დაძრა იყო მაგარი რომ მოვდიოდით მე უფრო შემოჩნი ანუ ჩამოვიდ ბარათაშვილის ხიდზე ბარათაშვილის ხიდის ბოლოში რო ვიყავი და გავიხედე და იქიდან კიდე ხალხი რომ მოდიოდა ჯერ კიდე რა ანუ ბოლომდე რო ჩამეთქი აქ რა ხდებოდა თან რა არის რომ აი ძალიან დიდი მნიშვნელობა განწყობას რა განწყობა იყო რა ენერგია როგორი ენერგიები ტრიალებდა ანუ ერთმანეთს ასუზიარებდა ყველა სიტყვას ვერ გადმოგცემთ რაც ბედნიერი ხალხი იყო ბედნიერი იმიტომ რომ აი ხშირად არის ხოლმე საუბარი რომ ეს არა აი ფაქოც ამბობდა ამ პოდკასტში ვახსენეთ რომ აი ჩამოიყვანეს ვიღაცები მაგას ამბობენ რომ ის ჩაწერილი ხალხი გაუშვეს ანუ მე მახსოვს რომ აი 2012-მდე რომ ეგეთი აქციები იმართებოდა და რომ მიშა რომ მართავდა აი მართლა რა სიჩუმე იდგა ხოლმე ეგეთ აქციებზე რა შინაგანი პროტესტის ხმა იყო ხოლმე რა და აი ჩაბუდებული. ნად ყველაზე მაგარი ვიდეო ის არის. ერთი ნაკლი მითხარი. ულაპარაკია მაგაზე რა, ბევრს უსაუბრია რა. ახლა მე იმას არ ვამბობ რაღაც სიახლეს რა, ვინც მდგარა ეგეთ აქციებზე ვისი მშობლებიც ან ასე შემდეგ იძულებით წაუყვანიათ არ უნდათ, მაგრამ რაღაც აი შინაგანი პროტესტის სუნი რო იდგა თუ რაღაც აი მიხვდით ალბათ. ჰაერი იყო გაჟღენთილი ამ შემთხვევაში იყო აი რაღაცა რა სრული სილაღე, ბედნიერება, ყველა იყო ბედნიერი იმით რაც ხდებოდა რა და ერთმანეთის გამხნეველი და აი გარემო რა. თავის როგორი უაზროდ მოტყუებაა რომ აქ ხალხს ეთქვა რომ ძალით ჩამოიყვანეს ვაი არ ვიცი. ხო და ამიტომ ხო და მოკლედ ვინცაც კიდე არ გადაგიწყვეტა თუ ხართ ეგეთი ვინმე და ეხლა ვიყურებ. გადაუწყვეტელია. არ გადაგიწყვეტავთ ხვალწას. ადექით ჩაიცვით, წადით და ხმა მიეცით ისეთ რამეს რომ მე თუ მომინდება მინდა იუბილენო შევჭამო, მინდა ორეო
მინდა სნიკერსი და რაღაცა რაც მინდა როგორც აქამდე იყო ეგრე გაგრძელდეს და ნუ მაიძულებთ ნუ გავიძულებთ ანუ ვერ ამბობდით თუ ვერ ამბობდით გავაგრძელოთ ისე ისე თუ ამბობდით და თუ ვერ ამბობდით არ მგონია მე იმიტომ რომ ეგეთი ფაქტი არ ფიქსირდება იმიტომ ყველაფერს ამბობს და ვინ არის ის ტიპი რამეს თქმა უნდა ხო რა ვიცი ვერ გავიგე ანუ გააძრეთ ამდენი ოპოზიციური არხი საქართველოს ისტორიაში არ არსებობდა არასოდეს არ არსებულა არხს პლუს ისა რა ქვია ონლაინ გამოცემები გაზეთები და ასე შემდეგ მაგას ლაპარაკობენ არ არსებობდა არ არსებობდა სოციალური ქსელები არ არსებობდა სოციალური ქსელები არ არსებობდა და ამ წლებში მოხდა სოციალური არ არსებობდა რა თქმა უნდა ამიტომ სოციალური ქსელები არ არსებობდა უფრო ტელევიზია უნდა ყოფილიყო ეგრე არის ხო ბევრად გაიზარდა რა თქმა უნდა ინფორმაციის წუნდა შესაბამისად ისიც მოგვარებულია რომ შენ თუ გინდა ტელევიზია ქონდეს აი რაღაცა 1 საათში შეგიძლია ქონდეს ციფრული და ანუ მოკლედ ყველანაირად გამარტივება მაგაზე თვალის დახუჭვა არის სისულელე როცა YouTube-ია ეხა რაღაც შენ ტელევიზია გააფერადეთ მარტო ის ვინც კვირდება მშვიდობას იმიტომ რომ მშვიდობის გარეშე არ არსებობს ანუ აი რაც არ უნდა გეგმა გქონდეთ არ არსებობს მშვიდობის გარეშე თუ ომი არ გინდა რა ხო თუ ინტერესი ომი არ აქვს ხო და მე კიდე თუ ომი არ გინდა მე ზოგადად თუ ომი გინდა კიდე მე ზოგადად ჩვენ შევთანხმდით აქ რაღაცა ზრდილობიან ფორმაზე მაგრამ ანუ რასო ვიცი რომ ომი ზრდილობიანი ფორმა არ არის რა ანუ ომი ძალიან ცუდი რაღაცაა მოკლედ მე ესეთი რაღაც გავიგე რომ უკიდურესი რაღაც არის რა პოლიტიკა არის ომი სისხლის გარეშე და ომი არის პოლიტიკა სისხლით რა აი რომელიც აი გორი არჩევანია ჩემი აზრით რა ხო მე კიდე უბრალოდ იმის თქვა მით ერთ რასაც დავამატებდი ამ ყველაფერს რომ აი მაინც ესენი მოიგებენ და მოდი მე აი გაზრი ეგ არქნათ ვინც კიდე დღეს მთელი ქალაქი არის ცარიელი იმიტომ რომ ყველა წავიდა იმაში რა ქვია იმიტომ რომ იფიქრეთ თქვენს ქვეყანაზე იფიქრეთ სამშობლოზე იფიქრეთ აი სამშობლო და ოჯახზე დანარჩენს მე მგონი არა აქვს მნიშვნელობა ჯენზი ხარ ოჯახი ყავს საკუთარი არა ყავს არა აქვს მნიშვნელობა ვისაც ყავს იმისთვის და რო გეყოლება იმისთვის უნდა გააკეთო ამაში სამშობლოზე იფიქრეთ მნიშვნელობა იმიტომ რომ მან განსხვავება არის და იყო კიდევაც ინტერვიუში მაგაზე საუბარი რომ სამშობლო თუ რაღაცა ის რა ქვია ხო და თავარი არის ის რატო დავიწყე 23-ში შევიკრეთ მოქალაქეები და არა მონალაქეები რა როგორც ერთ გადასარევ პიროვნებას წამოწდა ჩემ ნინო ლომჯარიას აი ეგეთი წამოწდენა ანუ ვეპატიჟები ყველა მოქალაქეს აი ეგეთი წამოწდენა არ არის შემთხვევითი რა ეგ იყო გადასარევი წამოწდენა დიდი მადლობა ქალბატონო რაც გიდევს რომ სიმართლე აი ერთადერთხელ თქვით სიმართლე და როგორ დაგიფასდოთ ხედავ კოკასაშიგან რაც არის იგივე გარდმოდინდები აი ყოჩა ეგ არის ხოდა მე დავარქი მე მონალაქეები ვაფშე ანუ ჟაოიძახის რომ მონა მოქალაქე ან ტირეთი იწერებაო ხო ჩემი ის იდეა ეგ არის რომ ანუ მე ერთ მხარეს ირჩევენ ანუ მშვიდობას ირჩევენ მოქალაქეები და მეორე მხარეს ანუ ომს ირჩევენ მონა მოქალაქეები ანუ ტირეთი რა და ყველა მონალაქეებს ვეპატიჟები რომ ეს პოდკასტი ნახონ ანუ იმიტომ რომ ომს ვინც ირჩევს რავი აი მაგ გაგებაში გაგიმარჯოს მაო და აი არა არ გაგიმარჯოთ მაგ გაგებაში არ გაგიმარჯოთ საერთოდ ხო და ანუ მე ანუ აქცენტით ვამბობ რა მაგას. ხო, მეც აქავა. ანუ იმიტომ თქვი რომ საერთოდ აქედან უზრდელობა არ ჩვენ არა ვართ უზრდელი. ხო, გამიხარდა რომ მაინც თავი შეიკავე. ხო და მაგიტო თქვი გაგიმარჯოთ თქო რა. კი. ეგის პონტი ხო შემოგევლეს თემა, ხო? თქვენ შეგნებას შემოველეს თემა, ხო? მაგის მაგიდოდა ხო თემა? მოკლედ ეგ არის რა. ხვალ ყველა ამოვისუნთქავთ რა აბსოლუტურად ყველა ამოვისუნთქავთ შვიდა წყნარად გასწორებულად ერთადერთი სასწორზე რაც დევს ეს არის რა ქვია თქვენი გადაწყვეტების მიღების პროცესი ანუ რომ სასწორზე თუ დევს წასვლა და არ წასვლა უეჭველი უნდა წახვიდეთ და უეჭველი წადით კი მოკლედ თან გააფერადოთ 41 ისიც დააფასეთ რომ პირველ რიგში ისიც დააფასეთ რომ არავინ არ მოდის და არ გაძალებს და არ გაშინებს რომ შენ გინდა თუ არა ეს აირჩი ან ეს გადაუღე სურათი და გამოდი და მანახე ანუ ეგ დააფასეთ იმიტომ რომ იყო სხვანაირად ვინც არიცით ეგრე იყო რა და ეგრე ხდებოდა რა და ეგრე თუ არ მოხდებოდა ძალიან ცუდი რაღაცები ხდებოდა მე შენს თავს და შენი ოჯახის თავს და ასე შემდეგ რა მაგრამ მე იქამდე რომ მივალთ სახლიდან გაუსვლელათაც მე მშვიდობა დააფასეთ რა და
მე კიდე ღმერთს მადლობა უთხარით იმისთვის, რაც გააქვთ, თორე უმადურ ადამიანს ყოველთვის უარესი ემართება ხოლმე და უარესი მოსდის მერე რა. ხო და ამიტომ ღმერთს მადლობა რომ შვიდობა გვაქვს. ისება გვაქვს და კეთილდღეობა გვაქვს და დანარჩენი ჩვენზეა რა რო შევაჯამოთ ერთი არის ბულინგის თემა გრძელდება და ამ მომენტში ეხლა ბულინგის ბოლო დღე ეხაც მილოვაზე მიდის დიდი შეტევა იმიტომ როგორ გააბედა მილოვამ და ჩვენ კლიპი როგორ გადაგვაღებინა ხო ალბათ მაღაზია რა ალბათ როგორ გაბედე შენო კლიპი გადააღებინა ნაწილი მაღაზია ნაწილი შინაარსზე რა ეხლა შინაარსში მე არ შევდივარ იმიტომ რომ ხო შინაარსი და ტექსტის წერა მე არც შემხებია არც ვიცოდი არც ტექსტი ზეპირად არ ვიცოდი მაგის თქმა მინდა და ადამიანს ვიდეო გადაუღე და კიდე ბევრს გადაუღებ ხო და კიდე დავაანონსეთ ისე ვინმე თუ კიდე შეგვიძლია ურთიერთობა ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში კიდევ ერთხელ ვამბობთ რომ გაძლიერდით ადამიანებო აჯობეთ საკუთარ თავს თუ გეშინიათ ბულინგის სისუსტია და იმუშავეთ იმაზე რომ არ გეშინოდეთ და ჩვენ გვინდა რომ მაგის მაგალითები ვიყოთ აი აგერვათ არაფერი არ მოგვსულიო ჩვენი რა თუ აგზელებთ მოძრაობთ არავინ აი არანაირი პრობლემა არ აგვაქვს და არც შეგვექნება იმიტომ რომ ამათ მარტო შეუულიათ რომ რაღაცები დაწერონ მეტი ამის იქით ამათ არაფერი არ შეუულიათ მე მოკავშირეებს მინდა მადლობა უთხრა რომ აქამდე გამოვკვნენ ესე ვთქვათ ბოლომდე ამ ბრძოლაში და კიდე წინ ბევრი არის გასაკეთებელი რასაც ახალი სეზონიდან ახალი შემართებით და უფრო ახალი სეზონიდან დაწყნარებული ესე ვთქვათ ნერვებითაც და ყველანაირად შემართულები იქნებით და მივაწვევით ბოლომდე რაც არ უნდა იყოს იმიტომ რომ ნაღდები ვართ უფრო შემოქმედებითი გვექნება და ნამდვილები ვართ აი ნამდვილები ერთად ვართო ერთმა კაი ადამიანმა თქვა და იღია ნამდვილად. და კიდე ერთხელ დადასტურდა ეგ 23-ში მართლა ნამდვილების შეკრება იყო და ეგ ნამდვილები იქნება რომ ზუსტად 2012-ს გაამეორებს ხვალ. რა თქმა უნდა, მაგრამ დიდი დღეა დღეს ადრე დავიძინოთ ყველამ რომ ხვალ დილიდან მე ვაპირებ რომ 8 საათზე უკვე საარჩევნო უბანზე პირველი მინდა რომ ვიყოთ უმოვახე. ჩემ სუგასთან ერთად, სუგებთან ერთად მე და ჩემი მეუღლე მივალთ. ხმას მივცემ, ამოვალ. შეიძლება ნეტა ის არის eco friendly pet friendly არის საარჩევნო აუ pet friendly-ზე ის გამახსენდა გერმანიაში რო იყო იცი სასტუმრო hetero friendly ანუ შენ თუ ხარ heterosexuali თუ შეხვალ შეგიშვებენ შეგიშვებენ ხო გადაცინვა heterosexuali ბიჭო hetero friendly წარმოიდგინე ხო მართლა გეუბნე ეხა მთელი დღე მაგას hetero friendly ანუ იმას რა ქვია სასტუმროს ეწერა რა hetero friendly მაგაზე მახსოვს ფრენდლობა რო ჭირდება მაგარი რაღაც გაიხსენე მე დავიწყებული ხო მე ეხა მაგაზე pet friendly რო თქვი მაგაზე გამახსენე hetero friendly ანუ თუ hetero ხარ არა უშავს ჩვეულებრივია ეგ. hetero ხარ არა უშავს. მოდი მიგი ჩაი ჩვენ მაინც შემოგიშვი ჩვენ ძალიან ფრენდლები ვართ და იგვეცოდები და მარა შემოგიშვებ. კი გვეცოდები და ლედი და უფასო ჩაი რო წერია. უფასო ჩაი თუ დაფიქრდები. და ფსიქოლოგი. ვაიმე. კარგით მეგობრებო მშვიდობიანი დღე. აბა მშვიდობა. მშვიდობიანი საღამო დღეს და უკეთეს ქვეყანაში შევხვდებით ერთმანეთს.